მოგესალმებით, მეორე არხის ეთერშია არგუმენტების დრო ზვია დავალიანთან ერთად ჩვენ საუბრობთ დღეისთვის ყველაზე აქტუალური საზოგადოებრივი პოლიტიკური თემების შესახებ. დღევანდელ გადაცემას ჩვენ დაუთმობთ ქალთა უფლებებს და ქალთა პრობლემებს საქართველოში, თემას, რომელიც ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ერთ-ერთ წამყვან ადგილს იკავებს ქართულ საზოგადოებრივ დისკურსში და რომელიც უკვე არაერთხელ მოხვედრილა ჩვენი ყურადღების ცენტრშიც. რა მდგომარეობაა დღეს საქართველოში ქალთა მიმართ ძალადობისა და ზოგადად ქალთა უფლებების კუთხით? რატომ გვესმის პერიოდულად ისეთი დანაშაულების შესახებ, რომელთა წარმოდგენაც კი გვიჭირს და შეიცვალა თუ არა რამე ამხრივ 2012 წლიდან დღემდე? როგორია ოჯახში ქალზე ძალადობის, ზოგადად ქალზე ძალადობის, გაუპატიურებისა და იძულებით გათხოვების შემთხვევების რეალური სტატისტიკა საქართველოში და რა შეცვალა ამხრივ, ან შეცვალა თუ არა რამე კანონმდებლობის გამკაცრებამ? ასევე, როგორია ქალთა მონაწილეობა პოლიტიკაში და მისაღებია თუ არა ქართული პოლიტიკური პარტიებისთვის გენდერული კვოტირების მოთხოვნა, რომელსაც არასამთავრობო სექტორის დიდი ნაწილი აყენებს? სწორედ ამ საკითხებში გარკვევა შევეცდებით ჩვენ დღეს არგუმენტების დროში. ჩვენი სტუმრები კი გადაცემის პირველ ბლოკში იქნებიან ქალბატონი რუსუდან კერვალიშვილი, არასამთავრობო ორგანიზაცია გენდერული სამართლიანობის პრეზიდენტი, კაპიტანი ანა აბაშიძე, პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის ხელმძღვანელი და კაპიტანი ეკა სხილაძე, სახალხო დამცველის აპარატის გენდერული თანასწორობის დეპარტამენტის უფროსი საგამშვიდობის კაპიტანი. პირველ რიგში დიდი მადლობა მობრძანებისთვის. თემა მართლა ძალიან მნიშვნელოვანი და მტკივნეულია და სენსიტიურიც ძალიან. ამიტომ ვიდრე კონკრეტულად ინიციატივებზე გადავიდოდეთ და კონკრეტულ ფაქტებს და სტატისტიკებს ვისაუბრებდით, მინდა ქალბატონ რუსუდან ძალიან ზოგადი შეფასება გთხოვოთ პრობლემების, უშუალოდ რა პრობლემები აქვთ დღეს ქალებს საქართველოში. როგორც ქალებს, ანუ მინდა გავყოთ ზოგადი პრობლემები, რაც ყველა ადამიანს აქვს, მათ შორის ქალებს, მამაკაცებს და ყველას, და პრობლემები, რომლებიც მხოლოდ და უშუალოდ ქალებს აქვთ. აი ამაზე ზოგადად რომ ვისაუბროთ, შემდეგ უკვე კონკრეტულად ძალიან მაინტერესებს სტატისტიკა, პრობლემების მეტნაკლებად ანალიზი, რასაც ჩვენი დრო საშუალებას მოგცემს. ძალიან დიდი მადლობა, მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია, რომ მოგვეცა საშუალება დღეს მეორე არხის ეთერში იმ პრობლემატიკაზე ვისაუბროთ, რომელიც მეტად ტკივნეულია ადამიანის უფლებებისთვის და მათ შორის, რა თქმა უნდა, ქალთა და გოგონათა უფლებებისათვის მიმართ საქართველოში. განსაკუთრებული აქტუალურობა ამ პრობლემას ვერ ვიტყვი, რომ ბოლო პერიოდში შეიძინა მხოლოდ, რადგან ეს პრობლემა როგორც მთელი მსოფლიოსთვის, ისე საქართველოსთვის სამწუხაროდ არის ძალიან რეალური, ყოველდღიური და ჩვენ თითოეული ჩვენგანი ვცდილობთ მაქსიმალურად შევიტანოთ, ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ დავიცვათ ადამიანების უფლებები. ამ შემთხვევაში ჩვენი დღევანდელი ყველაზე მეტად აქტუალური გადაწყვეტილება, რომ ჩვენ მოსულიყავით და ჩვენი სათქმელი გვეთქვა, ერთ-ერთი ბიძგი გახდა სახალხო დამცველის ძალიან ცნობილი ანგარიში, რომელიც წინა კვირაში წარდგა პარლამენტის წინაშე და რომელმაც საზოგადოებაში შესაბამისი მღელვარება გამოიწვია. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ყოველდღიურად გვესმის და შრომობთ ამ მიმართულებით, რასაც ქვია ადამიანის უფლებები, ქალთა და გოგონათა უფლებები, ბევრი რამ ჩვენთვის გახდა აბსოლუტურად მოულოდნელი, ძალიან შემაშფოთებელი და ამან ყველაფერმა გვიბიძგა, რომ გამოგვეხატა ჩვენი აზრი და მიგვემართა საზოგადოებისთვის, რომ ასე გაგრძელება შეუძლებელი არის. ძალიან ბევრი მიმართულებით ირღვევა ბავშვთა, გოგონათა, არასრულწლოვან გოგონათა და ქალთა უფლებების საქართველოში. ჩვენ შევეცდებით, რომ თანმიმდევრულად გავყვეთ იმ საკითხებს, რომელიც ჩვენ გვაშფოთებს, რისი წარდგენაც გვინდა საზოგადოებისთვის და ამავე დროს გაჩვენოთ ის გზები, რომლითაც ჩვენ ფიქრობთ, რომ რეალურად ამ პრობლემასთან ბრძოლა შეიძლება. გადაწყვეტა, რომ ერთ დღეში არ შეიძლება, ეს ჩვენთვის ცხადია, მაგრამ დიდი იმედი გვაქვს საზოგადოების ჩართულობისა ამასთან დაკავშირებით. ამიტომ მე ვთხოვდი ამასთან დაკავშირებით, რომ ანა აბაშიძე დაიწყოს ის საუბარი, რადგანაც ის უშუალოდ ეხება იმ პრობლემებს, რომელიც ჩვენს მომავალთაობას ყველაზე მეტად, საქართველოს მომავალს ეხება და შევეცდებით ჩამოვაყალიბოთ ყველა დანარჩენი პრობლემა, რომელიც ჩვენ გვაწუხებს. დიახ, ანა, ანუ ძალიან მოკლედ, ზოგადად, პირველ რიგში ზოგადად რომ ვისაუბროთ, აი ძირითადი პრობლემები რომ გამოვყოთ, რაც შეეხება ციხე უშუალოდ საპატიმრო დაწესებულებაში ძალადობას, რასაც ეხებოდა სახალხო დამცველის ბოლო ანგარიში, ამასთან დაკავშირებით ქალბატონი ეკა ალბათ უფრო დაწვრილებით გვეთქვის. თუმცა, ანა, თქვენ თუ შეიძლება აი ზოგადად რაიოშ პირველი რას მიანიჭებდით აი მთავარ მნიშვნელობას, პირველი ხუთი თუ შეიძლება ასე თქვას პრობლემა უმთავრესი, რაც მოქალაქეებს აწუხებთ როგორც ქალებს?
ბატონო, მეც მოგესალმებით. უგრძეს მადლობა, რომ დროს უთმობთ ამ ძალიან მნიშვნელოვან თემას. ბევრი ტელევიზია ამას არ აკეთებს, ამიტომ იმეც ვიტოვებ, რომ მისაბაძი გადაცემა იქნება და ძალიან დიდი მადლობა. გამიჭირდება გამოყო ხუთი თემა, რადგან ძალიან ბევრია, მაგრამ ვეცდები, რომ ხუთი ყველაზე მწვავე, ჩემი მოსაზრებით ყველაზე მწვავე პრობლემა დავაყენო. რა თქმა უნდა, ვეთანხმები ქალბატონ რუსუდანს, რომ პირველი და მთავარი ჩემი აზრით ადამიანის უფლებებში ეს არის ის მოწყვეტი ჯგუფი, რომელზეც არათუ სახელმწიფოს, არამედ თითოეულ ჩვენთაგანს გვაქვს კონკრეტული პასუხისმგებლობა. მე ვგულისხმობ ბავშვებს და რადგან ჩვენ გენდერულ და სქესის ნიშნით პრობლემებზე ვსაუბრობთ, გამოვყოფდი გოგონა ბავშვებს, რომელთა წინაშეც მრავალი პრობლემა დგას, თლიანად რო შევაჯამო და დავარქვა ერთი სახელი, ეს არის ძალადობა ბავშვთა მიმართ, ძალადობა გოგონათა მიმართ. უფრო კონკრეტული თემა, რომელიც დღეს ყველაზე აქტუალურია ჩემი მოსაზრებით, ეს არის იზოლებითი ქორწინება და ადრეულ ასაკში ქორწინება გოგონებთან, ბავშვ გოგონებთან მიმართებაში. რა შეეხება ქალებს, ძალადობა აქაც წამყვანია, გულისხმობ სრულწლოვანი ქალების შემთხვევაში. ქვესაკითხად შეიძლება ვთქვა ძალადობა ოჯახში, მაგრამ ოჯახიდან არც იწყება და არც მთავრდება ქალთა დისკრიმინაცია და ქალთა როგორც ადამიანთა ამ ჯგუფის მეორე ხარისხოვან კატეგორიაში მოთავსდება. ქალთა მიმართ ძალადობა იწყება, შეიძლება ითქვას ჩემი მოსაზრებით, იქ იმ მომენტიდან, როცა იბადება ბავშვი და ამობენ, რომ ეს არის გოგო, და გრძელდება მთელი მისი ცხოვრების განმავლობაში. ქალი არის მსხვერპლი ქუჩაში, ქალი არის მსხვერპლი ტრანსპორტში, ოჯახში, სამსახურში და აბსოლუტურად სოციუმის ყველა ასპექტში, ყველა სეგმენტში, სადაც კი ქალი და მამაკაცი არის წარმოდგენილი და ესეთი არ გვეგულება ერთი მაინც, სადაც არ არიან ორივე სქესის ადამიანები. აქვე მინდა ხაზი გაუსვა, ნაკლებად აკეთებენ აქცენტს, მაგრამ ჩვენი პრაქტიკა, ჩვენი საქმიანობა და ზოგადად კვლევები, რომელიც ტარდება საქართველოში, ცალსახად ხაზს უსვამს, რომ უმცირესობათა ჯგუფებში კიდევ არის ქვეჯგუფები, რომლებიც ორ მაგად და სამ მაგად განიცდიან ძალადობას, დისკრიმინაციას, უფლებათა დარღვევის მთელ რიგს, და ესენი არიან მაგალითისთვის, მე გეტყვით, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ქალები და ბავშვები, არიან სექსუალური უმცირესობის და გენდერული იდენტობის, განსხვავებული გენდერული იდენტობის მატარებელი გოგონები და ქალები, რომლებზეც თუ თვალს ხუჭავთ, ეს არის ზოგადად პრობლემაზე თვალის დახუჭვა. ჩვენ ამას არ ვაკეთებთ, არც ვაპირებთ, რომ გავაკეთოთ, და უნდა ვიცოდეთ, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე სურათი, რომელიც დგას არასრულწლოვან გოგონებთან და მათ შორის ბიჭებთან დაკავშირებით, თუ ამ უმცირესობათა ამ ჯგუფზე ვლაპარაკობთ. პრობლემებია სკოლებში, რაც ტრაგიკულია, შემიძლია პირდაპირ თქვა. პრობლემებია ოჯახის დონეზე და უფრო ფართოდ პრობლემებია ქუჩაში, რაც გამოიხატება მაგალითად ტრანსპორტში ადამიანების, აი, ხშირად მახსენდება ხოლმე, რომ რითი განსხვავდება რასისტული, ესე ვთქვათ, დისკრიმინაციის ის ტალღა, რომელიც ჩვენ ვიცით, სადაც იყო და როგორც იყო და რასისტიკით გამოიხატებოდა, რითი განსხვავდება თუ აფროამერიკელებს უკრძალავდნენ ავტობუსში ასვლას ან კონკრეტულ ადგილას, გამოყოფილ ადგილას, და უნდა დამსხდარიყვნენ. დღეს საქართველოში 2015 წელს უკრძალავენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებს, ავიდნენ საზოგადოებრივ ტრანსპორტში და მათ აგდებენ ამ ტრანსპორტიდან. და კონკრეტული შემთხვევა საზოგადოებისთვის ცნობილია, გასულ თვეებში მოხდა თბილისში, საქართველოში. აუტისტური სპექტრის მქონე პატარა გოგონა, მცირეწლოვანი, დედასთან ერთად შეურაცხყოფის კვალდაკვალ ჩამოაგდეს პირდაპირი გაგებით ამ ავტობუსზე. ასე რომ მთელი რიგი პრობლემები, რომელზეც ჩვენ დარწმუნებული ვარ, რომ დღევანდელი ეთერი არ გვეყოფა, მაგრამ უბრალოდ არ გავჩერდებით, ამაზე ვილაპარაკებთ მუდამ, სანამ არ დასრულდება, არ დასრულდებაც არასწორია, მინიმუმამდე არ დავა, აი ეს გამოწვევები. ანუ მოდი დავაკონკრეტოთ, ანუ ერთი კითხვა გამიჩნდა, გასაგები ეს ფაქტები, რაზეც თქვენ საუბრობთ, ეს ფაქტები ხდება და ამ ფაქტებთან არის საჭირო ბრძოლა. ეს ამაზე ალბათ არ დავობთ საზოგადოებაში არავინ, მაგრამ ერთი დამაზუსტებელი კითხვა მინდა დაგისვათ. ეს თუნდაც აი ამ ბავშვთან მიმართებაში, რომელიც საზოგადოებრივ ტრანსპორტში შეექმნა პრობლემა, ეს პრობლემა თქვენ როგორ ფიქრობთ, არის უშუალოდ სხვა ადამიანის პრობლემა? ანუ არის აღმოჩნდა ადამიანი და არსებობენ ადამიანები, რომლებიც არიან რაღაც ძალიან დაბალი მოქალაქეობრივი შეგნების, მოდით ასე ვთქვათ, პირდაპირ მატარებლები, და ამ მათ შეუქმნეს პრობლემები, თუნდაც ამ ბავშვს საზოგადოებრივი აზრის განდამოუკიდებლად და მის წინააღმდეგ,
თუ ეს თქვენ ფიქრობთ, რომ არის საზოგადოებაში მიღებული და გამართლებული პრაქტიკა. Მე ვფიქრობ, ამას მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ხშირად როცა დგება პრობლემა, როცა საუბრობენ ამ პრობლემებზე, აქ არის, ანუ ორგვარ განმარტებას გვთავაზობს ჩვენ ასე თქვაში, რომ ეს არის საზოგადოების პრობლემა, იმ გაგებს საზოგადოება გამართლებს, თუ ეს პირიქით საზოგადოებისგან დაგმობილია, მაგრამ ყოველთვის შეიძლება საზოგადოებაში არსებობდეს ვიღაცა, ვინც ასე თქვათ არა დაგიდებს არავნერ ნორმებს და მოქმედებს როგორც თვითონ მოესწრებას თუ მომცევთ ამასთან დაკავშირებით მე დავიწყებ პასუხს, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო კითხვა არის, რასაც თქვენ ბრძანებთ და მე მომივიდა ახლა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი არგუმენტი ამასთან დაკავშირებით, რაც შეეხება სელექციურ აბორტებს და საქართველოს გამორჩეულობას ამ მიმართულებით. სელექციური აბორტის ქესის ნიშნით გოგონათა მიმართ. მე ვერ ვიტყვი, რომ საზოგადოება ამას გმობს და ამის მიმართ აქ ცალსახად უარყოფითი დამოკიდებულება. ჩვენ ვიცით, რომ ბიჭის გაჩენას ზეიმით და ის, რომ ბიჭი არის, ბიჭს ელოდებიან, ამას გარკვეულწილად გაცილებით უფრო მეტი ზეიმი მოყვება ჩვენ საზოგადოებაში, ვინდრე შედარებით გოგონასთან. და საქართველოს კვლევების, ბოლო კვლევების თანახმად, ამასთან დაკავშირებით, ძალიან ცუდი მაჩვენებლები გვაქვს, იმიტომ რომ მოხდა ანგარიშებში იმ ქვეყნებს შორის, რომელიც არ დაბადებულ გოგონებს კლავენ. ეს არის საზოგადოების გადასაწყვეტი და ეს არის არავითარ შემთხვევაში ერთეული პიროვნების პრობლემა. უნდა გაერთიანდეს საზოგადოება იმასთან დაკავშირებით, რომ ეს არის ყოვლად მიუღებელი, ყველა რასობრივ ჩაგვრაზე უფრო საშინელი ჩაგვრა. ეს არის მკვლელობა, წინასწარი განზრახვით, როდესაც არ გინდა რომ გაჩდეს გოგონა. ეს არის ნამდვილად გენდერული ნიშნით მიდგომა, ეს არის საზოგადოების პრობლემა და ეს პრობლემა არის რეალური. გასაგებია. გავაგრძელოთ აუცილებლად აი ამ პრობლემებზე საუბარი, თუმცა კაპიტანი ეკამედა ჩართო ჩვენ საუბარში და მინდა უფრო კონკრეტულად გვესაუბროს აი ამ სახალხო დამცველის ბოლო ანგარიშზე, სადაც გამახვილებული იყო ყურადღება პატიმარ ქალებზე და მათ მიმართ, ასე ვთქვათ, არაადეკვატურ მოპყრობაზე. ეკა. დიახ. გესმით ჩვენ? მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს. საქართველოში კვლავ პრობლემას წარმოადგენს გენდერული თანასწორობის მიღწევა, ქალთა უფლებების დაცვა. ჩემი წინა გამომსვლელები საუბრობდნენ დეტალურად ამ პრობლემებზე და რა თქმა უნდა, სახალხო დამცველის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი სწორედ ამ პრობლემების წინააღმდეგ ბრძოლაა და სახალხო დამცველის საპარლამენტო ანგარიში ეს პრობლემები აისახა. შევეცდები მოკლედ ჩამოვთვალო ის პრობლემები, რაზეც სახალხო დამცველი თავის ანგარიშში ამახვილებს ყურადღებას და რა თქმა უნდა შევეხები საშელახსრულების დაწესებულებაში ქალი პატიმრების უფლებრივ მდგომარეობის საკითხს. სახალხო დამცველის მთავარი შეშფო, ძირითადი შეშფოთება გამოითქვა ქალთა მიმართ ძალადობის და ოჯახში ძალადობის მასშტაბებთან დაკავშირებით. 2014 წელს ოჯახში ძალადობის შედეგად 17 ქალი იქნა მოკლული სივრცეში, სადაც ქალი ყველაზე მეტად უნდა გრძნობდეს დაცულად თავს ოჯახში. ადრეულ ასაკში ქორწინების მასშტაბები კვლავ პრობლემას წარმოადგენს. კვლავ პრობლემურია ქალთა ხელმისაწვდომობა რეპროდუქციულ ჯანმრთელობასთან და პატიმარი ქალების უფლებრივი მდგომარეობის საკითხი, რომელიც სახალხო დამცველის სპეციალურ ანგარიშია მითითებული. ერთი მხრივ პრობლემაა საზოგადოების გულგრილი დამოკიდებულება და ის ჩამოყალიბებული სტერეოტიპები, რაც არამხოლოდ ქალს, არამედ გარშემო მყოფებსაც, ასე ვთქვათ, სიჩუმის კულტურაში ამყოფებს, როდესაც საუბარი ეხება ძალადობის ფაქტებს, ხოლო მეორე მხრივ მთავარი გამოწვევა იყო სერვისების ეფექტური მიწოდების საკითხი. რაც შეეხება უშუალოდ ქალი პატიმრების მდგომარეობას, რადგან ამაზე დაისვა თქვენი შეკითხვა, ძირითადი პრობლემა შეეხება ქალი პატიმრებისათვის ხანგრძლივი პაემნით სარგებლობის უფლებას, რაც დისკრიმინაციულ მოპყრობად შეიძლება ჩაითვალოს, რადგან კაცი პატიმრებისათვის ასეთ სერვისზე უფლებაზე ხელმისაწვდომობა საქართველოში არსებობს. ასევე ჩხრეკის დადგენილი პროცედურული წესი, რომელიც ღირსების შემლახველი და შეურაცხმყოფელია ქალი პატიმრებისთვის. ეს ჩხრეკის პროცედურა მოიცავს გაშიშვლებას, ეგრეთ წოდებულ ბუქნებს, რაც განსაკუთრებით შემაშფოთებელია, როდესაც საუბრობთ ქალ პატიმრებზე. სახალხო დამცველის რეკომენდაცია არის ამ მიმართულებით, რომ ასეთი წესი ჩანაცვლებული იქნას სხვა თანამედროვე მეთოდებით, როგორც იქნება სკანირების მეთოდი,
კალიპატიმრების, ასე ვთქვათ, ტრანსპორტირების საკითხი, რომელთაც ხდება მათი ტრანსპორტირება სამედიცინო მომსახურების მისაღებად, თუ სასამართლოს ხდომებზე დასასწრებად, ეს არის ძალიან მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა, სანიტარულ-ჰიგიენური მდგომარეობა ზოგადად სასჯელო აღსრულების დაწესებულებაში და სამედიცინო მომსახურებაზე ხელმისაწვდომობა, მათ შორის ჰიგიენური საშუალებებით კალიპატიმრების უზრუნველყოფის წესი. მოგახსენებთ, რომ სახალხო დამცველის ეს ანგარიში წელს პირველად ჩატარდა ესეთი მოცულობითი და სრული მონიტორინგი მეხუთე დაწესებულების და შესაბამისი რეკომენდაციების ადვოკატირებაზე სახალხო დამცველის აპარატი აქტიურად მუშაობს. გასაგებია, ერთი საკითხი მინდა დავაზუსტო ეკა სტატისტიკასთან დაკავშირებით. ანუ ესეთი ანგარიშები ჩვენ ვიცით, რომ პერიოდულად არის საქართველოში, მას სახალხო დამცველი წარმოადგენს. თუ არის რაიმე ცვლილება დაუშვათ ამ უშუალოდ ქალთა მდგომარეობის კუთხით წინა ანგარიშებთან მიმართებაში, რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ცვლილება, თუ არის ასეთი? დიახ, მოგახსენებთ, რომ 2014 წელს დაფიქსირდა ქალთა მკვლელობების, იგივე ფემიციდის პრობლემა, რომ ფემიციდი ნიშნავს სქესის ნიშნით მკვლელობას, რომელიც ჩადენილია, იმიტომ რომ ის ქალია. ფემიციდის ოჯახურ პირობებში დაფიქსირდა 17 შემთხვევა, 2013 წელს ასეთი იყო მხოლოდ 9. ანუ ოჯახის წევრების მიერ მოკლული ქალების რაოდენობა 2014 წელს იყო უფრო მეტი, ვიდრე სხვა შემთხვევებში. ასევე ზოგადად ქალის მკვლელობის 34 შემთხვევა დაფიქსირდა და 2014 წელს, ხოლო 21 2013 წელს. ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ 34 მთლიანად ქალის მკვლელობა თუ ფემიციდი. ქალის მკვლელობა, რაც შეიძლება სხვადასხვა დანაშაულების პირობებში იყოს ჩადენილი, ან იმ პირების მიერ, რომლებიც არ მოიაზრებიან ოჯახის წევრებად, თუმცა სახეზე შეიძლება იყოს გენდერული ნიშნით ჩადენილი ფაქტები. თუმცა 17, როგორც აღნიშნე, იყო ოჯახურ გარემოში, ანუ ოჯახის წევრების მიერ ჩადენილი ფაქტები. რაც შეეხება ზოგადად ძალადობის ფაქტების მაჩვენებელს, სტატისტიკა არის მომატებული, თუმცა ეს თავისთავად არ ნიშნავს იმას, რომ ფაქტებმა იმატა, ძალადობის მაჩვენებელმა იმატა. ეს მიუთითებს იმ ფაქტზე, რომ იდენტიფიცირების შემთხვევები გაიზარდა, რაც რა თქმა უნდა მიუთითებს იმაზე, რომ სამართალდამცავი უწყებების ჩართულობით უფრო აქტიურად ხდება პრობლემების გამოვლენა. მთავარი პრობლემა არის არა სტატისტიკის ცვლილება, არამედ ის, რომ მიუხედავად სახალხო დამცველის, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლების არაერთი რეკომენდაციისა, კვლავ რჩება სფეროები, სადაც სახელმწიფო უწყებების ჩართულობა და მათ მიერ განხორციელებული აქტივობების სიმცირე შეიმჩნევა, როგორც არის ადრეულ ასაკში ქორწინება, მაგალითისთვის რომ ავიღოთ, ხომ? ასევე დაფიქსირდა ისეთი შემთხვევები სახალხო დამცველის საანგარიშო პერიოდში, როდესაც მსხვერპლს დახმარებისთვის მიმართული ჰქონდა სამართალდამცავი უწყებებისთვის და მან ვერ მიიღო ადეკვატური დახმარება. სწორედ ეს არის ჩვენი მთავარი მოწოდება. არსებული სტატისტიკის თუ ზოგადად კვლევების ანალიზის საფუძველზე სახელმწიფო ხელისუფლების ორგანოებს შორის კოორდინაცია გაიზარდოს და ამ პრობლემებზე განახორციელონ უფრო ეფექტური ღონისძიებები. გასაგებია, დიდი მადლობა. აი, უშუალოდ ნაადრევ ქორწინებასთან დაკავშირებით მე აუცილებლად დაგიბრუნდებით ეს საკითხი, ცოტა უფრო დეტალურად მინდა განვიხილოთ. ქალბატონ რუსუდან, ფემიციდთან დაკავშირებით ეს თემა ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია, იმიტომ სიცოცხლეს ეხება და მინდა დავაკონკრეტოთ ფემიციდის უშუალოდ განმარტება. ხშირად საზოგადოებაში ეს ცოტა იყოს გაუგებრობას უფევს ამ საკითხთან დაკავშირებით. ანუ დაუშვათ, თუ ავიღებთ ადამიანის სიცოცხლეზე, როცა ვლაპარაკობთ, სტატისტიკა ცოტა ესეთი არაადეკვატური ცნებაა, მაგრამ თუ მეცნიერულად მიუდგებთ, ასე ვთქვათ, დავუშვათ ციფრი მოკლული ქალების თუ მამაკაცების რაოდენობა თუ საერთოდ კვლელობების რაოდენობა, რა წელიწადში ხდება საზოგადოებაში. ეს ციფრი როგორ შეეფარდება ფემიციდს? ანუ რას ვთვლით ფემიციდა თუ დანაშაულად, რომელიც ჩადენილია იმის გამო, რომ ქალია? დაახლოებით რა პროცენტია მთლიანი მკვლელობების, რომელთა მსხვერპლი შეიძლება იყვნენ ქალები? აი, თუ გვაქვს ზუსტი, რა თქმა უნდა, ალბათ არა, მაგრამ მიახლოებითი სურათი ამასთან დაკავშირებით. დიახ, იცით, მე ცოტა შესავალით დავიწყებ და მოგახსენებთ, ძალიან საზოგადოებისთვის ძალიან ადვილად მისაღები და გასაგები რო იყოს, 2015 წელი საქართველოს პრეზიდენტმა ქალთა წლად გამოაცხადა სწორედ იმასთან დაკავშირებით, რომ იმ ფაქტებს, რომელიც საქართველოში ამ მიმართულებით, რომელსაც ჰქონდა ადგილი საქართველოში და რომელმაც შეშფოთება გამოიწვია
საქართველოს პრეზიდენტის უფრო მეტი ყურადღება მიქცეოდა. Ჩვენ შეხვედრა ჰქონდა პრეზიდენტთან. Ისე პრეზიდენტმა გუშინ თუ არ ცდები სპეციალურ განცხადებას გააკეთა, რომ ძალიან, ასე ვთქვათ, არასახარბიელო სიტუაცია გვაქვს ამ კუთხით. Და სწორედ ჩვენ ჰქონდა შეხვედრა, დღეს წარმოდგენილი ვართ თქვენთან სტუდიაში ქალთა პოლიტიკური მონაწილეობის სამუშაო ჯგუფი და აგრეთვე ქალთა მოძრაობის წევრები. ჩვენ გაფართოებული შემადგენლობით შევხვდით პრეზიდენტს იმ დროს, როდესაც ორი დღის შემდეგ და შევხვდით სწორედ იმ პრობლემებით, რომელსაც ახლა ჩვენ ვაყენებთ თქვენს წინაშე და საზოგადოების წინაშე და ჩვენი შეხვედრიდან, როდესაც ჩვენ ჩამოვაყალიბეთ ის ტკივილი, რომელიც ჩვენ ჰქონდა, ორი დღის შემდეგ მოხდა საზარელი მკვლელობა ილიაონის ლექტორის მაგა წივწივაძის. Და ჩვენ შეხვედრას წინ უძღოდა დვაბზუში ჩადენილი განსაკუთრებული სისასტიკით მეუღლის მკვლელობა მამაკაცის მიერ, ქალის მკვლელობა და ორი შვილის თვალწინ მოხდა ეს საშინელება და საშინელი ტრაგედია. ამ ფაქტებმა განსაკუთრებულად გამოიწვია პრეზიდენტის ყურადღება, რადგან ის მონაცემები, რომელიც ჩვენ მის წინ დავდეთ, თითეული ადამიანის სიცოცხლე რეალურად ატარებს იმ ნიშანს, რასაც გენდერული ნიშნით ჩადენილი დანაშაული და ფემიციდი ქვია. იმიტომ რომ ეს არის აშკარად მიმართული ოჯახის წევრ ქალის მიმართ, სწორედ იმ ნიშნით, რომ მასზე ეჭვიანობენ, მას ადანაშაულებენ სხვადასხვა დანაშაულში, რომელიც წარმოდგენითია, ან შეიძლება დანაშაული თავისთავად დამტკიცებული არ არის. ამას წინ უძღოდა ხანუმ ჯეირანოვას საშინელი ტრაგიკული მკვლელობა, როდესაც მთელმა საზოგადოებამ ფაქტიურად გასწირა ადამიანის სიკვდილამდე მიიყვანა, ჯერ ფეხშიშველი ატარეს სოფლის თვალწინ. ასეთ რამეს არც მინდა რომ მაგალითი მოვიყვანო მამაკაცისა, იმიტომ რომ მე ბედნიერი ვარ, თუ ამდაგვარი მაგალითი არ იქნება საქართველოში არასოდეს, მაგრამ მე მგონი ძალიან ნათელია ქალის მიმართ დამოკიდებულება. ფეხშიშველი სოფლის წინ გადაუწყვიტეს ბედი, ისე როდესაც მისი ქმარი და мама არ იყვნენ სახლში, მიიყვანეს ადამიანი თვითკვლობამდე და ამ ამბოს ძალიან ტრაგიკული გაგრძელება აქვს დღესაც, რადგანაც ბავშვები იმყოფებიან ბებიასთან და ბაბუასთან, დაანებეს სკოლაში სწავლას თავი და ბუნებრივად მოყვა ისეთი ტრაგედია, რომლითაც ცხადია რომ გაგრძელდებოდა ადამიანის მიმართ მიმართული ესეთი უმძიმესი დანაშაული. მაშასადამე მე მგონი ეს სამი რიცხობრივად მცირე, მაგრამ თავისი ტრაგიკულობით უმძიმესი მაგალითები საკმარისია იმისთვის, რომ პროცენტულად არ შევაფარდოთ ზოგადად მკვლელობა ქალის წინააღმდეგ კონკრეტულად მიმართულ დანაშაულთან, რომელიც ატარებს ფემიციდის ხასიათს. გასაგებია. ქაბოტონი ინგა ალავიძე შემოგვიერთდა ჟურნალისტთა ქსელი გენდერული თანასწორობისთვის წარმომადგენელი და მე მინდა სწორედ იმ საკითხზე ვისაუბრო ქაბოტონ ინგასთან, რომელიც ასე ვთქვათ ეხება ნაადრევი ქორწინების და ზოგადად ქალის ნების გაუთვალისწინებლად, უბრალოდ მის ნების წინააღმდეგ მის გათხოვების თემას. ეს თემაც ძალიან მნიშვნელოვანი, ამ თემასაც ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი ეკავა ბოლო პერიოდის მედიაში საქართველოში. ქაბოტონ ინგა, თქვენ ალბათ ფლობთ ამ მხრივ ასე ვთქვათ ინფორმაციას უფრო მეტს, ვიდრე ზოგადად ასე ვთქვათ რიგითი ჟურნალისტები. და მაინტერესებს ამ ხრივაც სტატისტიკა პირველ რიგში და სტატისტიკა არა მხოლოდ ციფრებში, არამედ გეოგრაფიულადაც. ესეც ხშირად ისმება კითხვა, რომ არის რაღაც გამორჩეული რეგიონები, სადაც უფრო მწვავე დგას ეს პრობლემა, არის რეგიონები, სადაც არ დგას მწვავე ან თითქმის არ დგას. აი ამ საკითხში რომ გაგვარკვიოთ თუ შეიძლება. მოგესალმებით, მოგესალმებით და მაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე ვიტყვი, ჩვენ აი სულ ახლახანს დავამთავრეთ, ქონდა შვეიცარიის ალჩოს მიერ დაფინანსებული პროექტი. აი ესეთი სლოგანით არა იძულებით და ნაადრევ ქორწინებას, რომელიც ქვემო ქართლის ეთნიკური აზერბაიჯანელებისთვის განხორციელდა და იცით რა არის, მე რაც ვნახე, ბოლოდინი სრულიად გადააჭარბა. იცით რა არის, ეს პროექტი ძირითადად საინფორმაციო კამპანიის ხასიათს ატარებდა. ჩვენ შევდიოდით საჯარო სკოლებში, ხვდებოდით მოსახლეობას და ვაცნობდით იმ საკანონმდებლო ნორმებს, იმ რეგულაციებს, რომლითაც საკანონმდებლო ნორმებს, რომლითაც იკრძალება ნაადრევი და იზოლებითი ქორწინება. იცით რა არის, აი საჯარო სკოლებში შევდიოდით, ვიყავით სულ 13 საჯარო სკოლაში, მარნეულის და გარდაბნის მუნიციპალიტეტში და
ძალიან დიდ უმეტესობაში საჯარო სკოლებისა მერვე, მეცხრე, მეათე, მეთერთმეტე, მეთორმეტე კლასებში გოგონები არ არიან. Და რატომ? Როდესაც ვსვამდით კითხვას, რატომ არ არიან გოგოები? Ну, განსაკუთრებით მეთერთმეტე, მეთორმეტე კლასში არის სკოლები, სადაც საერთოდ არ დადიან გოგოები, არის სკოლები, სადაც 1-2 გოგო დადის და როდესაც შეკითხვებს ვსვამდით, რატომ არ არიან გოგოები, არ სწავლობენ გოგოები და პასუხობენ. პასუხი ესეთი იყო, რომ გოგოებს ათხოვებენ ან დანიშნული არიან და რადგანაც ის გათხოვილი ან დანიშნულია, მათ ეკრძალება სკოლაში სიარული. ანუ ამით მინდა ვთქვა, რომ განსაკუთრებით ქვემო ქართლში საოცარი სიტუაცია არ მხრივ იძულებით და ნაადროვი ქორწინების თვალსაზრისით 12-13 წლიდან ეს ჩვეულებრივი ტრადიცია ბავშვებს არასრულწლოვან გოგონებს არავინ არ ეკითხება, ოჯახის წევრები, მშობლები, მათი ტრადიციებიდან, ადათწესებიდან გამომდინარე, იქ დამკვიდრებული წესჩვეულებებიდან, მამნის წესჩვეულებებიდან გამომდინარე, ნუ ხელს კიდებენ და ათხოვებენ, ისე რომ მათ არჩევანის თავისუფლებასაც არ აძლევენ. გარდა ეს ბავშვები სკოლაში უნდა დადიოდნენ, სწავლობდნენ, გარდა იმისა, რომ აქ ჩვენ იძულებით და ნაადრევ ქორწინებასთან გვაქვს საქმე, ილახება მათი კიდევ, ეს არის ძალადობის ერთ-ერთი კიდევ ფორმის გამოხატულება, როდესაც ისღუდება მათი განათლების უფლება. ეს ბავშვები ვერ ამთავრებენ საშუალო სკოლას. მაგრამ ყველაზე დიდი მე ვიტყოდი, რომ ტრაგედია იმაში მდგომარეობს, რომ რეგიონში, სადაც წესით მასწავლებლები, პოლიცია დაინტერესებული უნდა იყოს, რომ მსგავსი ტიპის დანაშაული, ეს დანაშაულია და ვიცით, რომ 2015 წლის 1 აპრილიდან ამოქმედა სისხლის სამართლის კოდექსში ახალი ნორმა, რომლის მიხედვითაც ნაადრევი დაიძულებითი ქორწინება და დასჯადი ქმედება გახდა. ტრადიციულად არანაირ ზომებს არღებულობენ და მეტიც მასწავლებლებს ნახავთ ამ ბავშვების ქორწილში თამადებად, პოლიციის უფროსებს მოქეიფებად. ანუ მინდა ვთქვა, რომ სურათი განსაკუთრებით ქვემო ქართლის რეგიონში მართლაც საგანგაშოა ამ თვალსაზრისით. ნაადრევი და იძულებით ქორწინება მოქვს მხედველობაში. და კაპტონინგა, ასევე ძალიან საინტერესოა თავად აი ის ფაქტიც, მე გეთახმობთ, რომ ალბათ თავად ამ უშუალოდ ამ იძულებით ქორწინებაზე არანაკლებ საგანგაშოდ შეიძლება ჩაითვალოს აი ის ფაქტი, რომ რეაქცია თვითონ სახელმწიფოს რეაქცია. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება იყოს ამის მიზეზი? ჩვენ რამდენიმე ახსნა მოგვისმენია ამისი, მათ შორის თავად ამ სტრუქტურების წარმომადგენლების მხრიდანაც, მაგრამ მე მაინტერესებს თქვენი აზრი, თქვენ როგორც უშუალოდ დამკვირვებელი, რომელსაც ადგილზე ნახეთ სიტუაცია, როგორ ფიქრობთ, რა არის ამის მიზეზი, რატომ არ თუ ვერ ასრულებენ ისინი იმ მოვალეობას, რაც კანონით ეკისრება? იცით რა არის, ადგილობრივი პოლიციის უფროსებით და უშუალოდ პოლიციის პოლიციელები, სკოლის მასწავლებლებით, ეთნიკურად აზერბაიჯანელები არიან, ისინიც იმ ტრადიციების გამტარებლები არიან, მათაც ყავთ შვილები, რომლებსაც ანალოგიურად ამავე ასაკში ათხოვებენ. იცით რა, ჩვენ როდესაც ვეკითხებით, რომ აი თქვენ ქალები ბრძანდებით, დედები ხართ და რატო აკეთებთ ამას, რატო აიძულებთ თქვენ შვილებს, რომ ნაადრევ ასაკში 12-13 წლის ასაკში იძულებით გაათხოვოთ? პასუხი იცით როგორი იყო, რომ ეს ტრადიცია. იცით რა არის, ვინც ამ სიტუაციას იცნობს და ჩახედულია ამ სიტუაციაში, იქ მენტალურად სრულიად წარმოუდგენელია ეს ტრადიციები, იმდენად დამკვიდრებულია, რომ იცით, სხვანაირად წარმოუდგენელია. აი წარმოიდგინოთ, რომ 17-18 წლის გოგო, რომელიც არ არის გათხოვილი, ეს ცუდ ტონად ითვლება. თუმცა ხშირად დავლებენ პარალელს, დავუშვათ იგივე თუნდაც 91 წლამდე პერიოდთან, როცა არ ვიცი, შეიძლება რამდენად სწორ ინფორმაციას ვფლობ, არ ვიცი, მაგრამ როცა გაცილებით დაბალი იყო ამ ასეთი ფაქტები, მაშინ ისმება კითხვა, სად იყო ტრადიციები, ან როდის მოხდა ამ ტრადიციების აღორძინება, ან როგორი ფორმით აღორძინდა ეს ტრადიციები. ეს კითხვაც უნდა დავსვათ ალბათ, იმიტომ რომ 91 წლამდე მე დანამდვილებით ვიცი, რომ სტატისტიკა გაცილებით დაბალი იყო. ჩვენ ნელ-ნელა, ასე ვთქვათ, პირველი ბლოკის დრო გვეწურება, ამიტომ ანა აბაშიძესთან მინდა გადავიდე აი ამ კითხვით სწორედ. დიდი მადლობა ქალტონინგა. ანა, აი სწორედ ეს მინდა კითხო, ხშირად თუნდაც იგივე სახელმწიფოს და სახელმწიფოს მხრიდან გვესმის, რომ ეს საკითხი არის იმდენად დაკავშირებული ტრადიციასთან და რელიგიასთან, განსაკუთრებით იგი ქვემო ქართლის შემთხვევაში, თუნდაც აი კახეთის მუსლიმი მოსახლეობის შემთხვევაში,
რომ იქ ძალიან ძნელია ზღვარი გავლო და უშოთ იგივე აი ამ კუთხით ადამიანის უფლებების დაცვას და უშოთ აღსარებლობის თავისუფლებას ჩარევით რომ ხანდახან საყვედურიც კი გვესმის რომ არასამთავრობო ორგანიზაციები ერთ დღეს გვაკრიტიკებენ და უშოთ ამის გამო და მერე თუ კი სახელმწიფო მივა და რაღაცას გააკეთებს მერე აკრიტიკებენ უკვე რელიგიაში რელიგიურ აღსარებლობის თავისუფლებას ჩარევით გამო ანუ როგორ წარმოგიდგენია თქვენ აქ ბალანსის დაცვა თუ მაგალითად რეალურად ეს ყველაფერი ხორციელდება იგივე საკულტო დაწესებულებებში სასულიერო პირების მიერ ხელდასხმით და ასე შემდეგ რამდენიმე თემას შევეხები წინაზე მკითხეთ და არ მომეცა საშუალება პასუხის გაცემის პრინციპში დაკავშირებული ამ შეკითხვასთან ეს არის საზოგადოების მოსაზრება და საზოგადოების შეფასება პირველი ძალიან ამაზე ძალიან მარტივი პასუხია არსებობს დანაშაული რომელსაც საზოგადოება არ შეუკვეთავს ანუ იმის თქმა მინდა რომ აბსოლუტ ყველა დანაშაული რომელიც ის სამართლის კოდექსშია ჩამოთვლილი სწორედ იმიტომაა ჩამოთვლილი რომ ეს საზოგადოების მიერ არის დაშვებული და ეს ხდება ეს დანაშაულები საზოგადოება რომ არ ჩაიდნოს ან არ შეუკვეთოს არაპირდაპირი გაგებით ხადია ხო არ მიწოდოს ის არც აიგრძელებოდა და არც იქნებოდა ანუ დიდ პრობლემას ვერ ხედავ იმაში რომ საზოგადოება მხარს უჭერს დისკრიმინაციას ძალადობას ეს ესეა ამაზე ხა აღმოჩენას თუ გავაკეთებთ უბრალოდ სიბრიყო იქნება ჩემი აზრით ვინმე ესეგონი მაგალითად მაგალ ხომ არ ვარ ზოგადად საზოგადოება უჭერს რაღაც ნაწილი შეიძლება ჩემი აზრით რაც არ უნდა ცუდად მოსასმენი იყოს და მეც ამ საზოგადოების წევრი ვარ და სულ ძალიან სიამოვნებს როცა მე ამ დროს ჩემ თავზე ვლაპარაკობ რომ ჩვენ ვართ განვითარების არც თუ ისე სახარბიელო ეტაპზე რაც ზუსტად გამოიხატება მრავალ ფაქტორში და ერთ-ერთი არის დანაშაულის სახეებში დანაშაულის ჩადენა ყველგან ხდება, მაგრამ მაგალითად როგორც ისე დანაშაული როგორც ჩვენთან ხდება, არის მაგალითად აფრიკის ბევრ ქვეყანაში, რომ წარმოუდგენელია ევროპის რომელიმე ქვეყნისთვის, ხო? ანუ გადაიარეს ის ეტაპი და საზოგადოებამ თქვა, არა, განვითარებას ნიშნავს ეს. მაგრამ მე გაგახსენებთ ერთ მარტივ ახლო წარსულში გამოცდილებას. იყო თუ არა ტრადიცია, ოღონ ამ შემთხვევაში უფრო ფართო მასების და ეთნიკურად ქართველების ტრადიცია იყო თუ არა გოგონათა მოტაცება. იყო. და ეს არ ეხებოდა მარნეულის მუნიციპალიტეტს, არ ეხებოდა კონკრეტულ ეთნიკურ უმცირესობის დასახლებულ თემს, შესაბამისად უფრო ფართო პრობლემა იყო. არის თუ არა დღეს ეს პრობლემა? არა. ძალიან დიდი ხანია არ გაგიგია. მარტივი ანალიზი უნდა გაკეთდეს ამაზე. კონკრეტულმა ხელისუფალმა კონკრეტულ დროს თქვა, რომ ეს არის დანაშაული. მე მივხვდით იმისა, რომ ეს მხარდაჭერილია ტრადიციების მხრიდან, ტრადიციებით. მე ამაზე ვიტყვი არას. ეს იყო სწორი გადაწყვეტილება, ეს იყო კარგად დაგეგმილი გადაწყვეტილება. სისხლის სამართლის პოლიტიკა იყო ეფექტური და დანაშაული გაქრა. ამაზე ლაპარაკი დღეს, რომ თუ კი ჩვენ ვუკვეთავთ ამ დანაშაულს, ჩვენ მოქალაქეები მაგრამ თავრობა ხელისუფლება იმიტომ ავირჩიეთ რომ მათ გონივრულად მართონ საზოგადოება რომელსაც სხვადასხვა მიზეზების გამო ზუსტად არ ესმის სათანადოდ ის გამოწვევები რომელიც დგას ადამიანის უფლებების წინაშე ზუსტად ესაა დემოკრატიის მთავარი ქვაკუთხედი თანამედროვე დემოკრატიაში მასა არ მართავს მართავს კონკრეტული გონიერი უმცირესობა და ჯგუფი რომლებიც ეფექტურები არიან ზუსტად იმის გამო რომ არ წარმოადგენენ თელ მოსახლეობას არამედ კონკრეტული კვალიფიციური ადამიანებით არის დაკომპლექტებული ჩვენ ვითხოვს შემდეგს აღიარეთ პრობლემა პირველ რიგში და აღიარების მერე იწება უკვე ლოგიკური ღონისძიებები და შემდგომ ჩვენთან ერთად სხვადასხვა უწყებებთან ერთად თავად თემთან ერთად იმიტომ რომ ხშირად ისე ლაპარაკობს მაგათ რომელიღაც სამინისტროს წარმოადგენენ მე დაუსუკიდეთ შეკითხვა ამას წინათ ერთ-ერთ შეხვედრაზე რომ არც კი შეხვედრი არასდროს მსხვერპლს ისე ლაპარაკობს ამ მსხვერპლზე და ისე ჩამოთვლის ამ ტრადიციებიდან დაწყებული სტერეოტიპებით გაჯერებულ მოსაზრებებს რომ მამ ის არც იცნობს არც ერთ ეთნიკურად უმცირესობათა თემის წარმომადგენელ გოგონას. ა მაგალითად ეხლა ხას ორი კვირის წინ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი ამბობს რომ არ ვამეტებ ესა შინაგან საქმეთა სამინისტროს ნიშნულოვანი დეპარტამენტის წარმომადგენელი ამბობს რომ ჩვენ ვერ მივცემთ პასუხისგებაში, სისხლის სამართლის პასუხისგებაში კონკრეტულ დამნაშავეს თუ მსხვერპლმა არ იჩივლა. უბრალოდ გაგეღიმებათ, იმიტომ რომ ეს არის უაღრესად მოძველებული ხედვა, ეს არ გამომდინარეობს არც ერთი საკანონმდებლო ნორმიდან. ანუ რას გვეუბნება ეს ლოგიკა? გვეუბნება, რომ დღეს კონკრეტულმა მაღალ ჩინოსანმა არ იცის კანონი.
და ამ პირობებში ცხადია, რომ ეს პრობლემა მუდმივად იარსებებს. რაც შეეხება სტატისტიკას, მინდა ამაზე ცხადი გაუსვა. მინდა ერთი რამე თქვა, ჩვენ საჭიროებებზე დაფუძნებული კვლევა არასდროს გვიწარმოებია. ჩვენ ამ შემთხვევაში გულისხმობ სახელმწიფოს, იმიტომ რომ არასამთავრობო ორგანიზაციებზე ეს პასუხისგებლობა არ უნდა იყოს გადატანილი. უნდა იყოს სახელმწიფო ამაზე პასუხისგებელი. ანუ მაგალითად, დასმული შეკითხვა ადრე როგორი იყო და დღეს როგორ ხდება, ამაზე პასუხი ყოველთვის იქნება მცდარი, ჩემი აზრით, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით რა იყო წარსულში. ჩვენ თუ დავთვლით, რომ 2014 წელს მოკვდა ამდენი ქალი, მოკლეს 2013-ში უფრო ნაკლები, ან 15 ცოტა მეტი, ეს არ იქნება სანდომა ჩვენებელი, იმიტომ რომ რა ინდიკატორებით იკვლიეს, რა ბეის, ანუ რა საფუძველი იყო იმ მომენტში. ეს არის მნიშვნელოვანი. ჩემი ღმარწმენი და მე 7 წელზე მეტი ამ თემაზე მუშაობდა. უშუალო შეხება მაქვს მსხვერპლებთან, აი პირდაპირი გაგებით, ქრის მხრიდან თუ ოჯახის მამაკაცი წევრი სხვა ოჯახის წევრისგან დაჩეხილი და ასე შემდეგ, სასტიკი დანაშაულის ჩადენის შემდგომ ამ ქალებთან მაქვს შეხება. გეტყვით მარტივ რაღაცას. საქართველოში ყოველთვის იყო ეს პრობლემა, ყოველთვის ხდებოდა დანაშაული, იმიტომ რომ ეს დანაშაული არც ხელისუფლებას უკავშირდება და არც კონკრეტულ ვიღაცას, ეს უკავშირდება ქართულ არასწორ დარაყველას, ხადე აქ მაყურებელმა მინდა სწორად გაიგოს, არასწორ ტრადიციებს, არა სამართლიან როლებს. აქიდან მოდის ეს პრობლემა და ცხადია, ეს არ დაწყებულა 2012 წელს ეს ტრადიცია და არც 2005 წელს. თუმცა ტრადიციებთან დაკავშირებით ჩვენ ძალიან ცოტა დრო გრჩება, მაგრამ შესაძლოა და უშუალოდ შესაძლოა სკეპტიკურად განწყობილი მოქალაქეების მოიძებნონ, რომლებიც გეტყვიან და უშუალოდ რომ ტრადიციებზე გადასვლა და ტრადიციების კრიტიკა შეიძლება არ იყოს ამ შემთხვევაში თლაც სამართლიანი, იმიტომ რომ იგივე ტიპის დანაშაული ხდება და თქვენც გაუპატიურების შემთხვევაში შვედეთი არის ყველაზე გონ პირველ ადგილზე გაუპატურების სტატისტიკით ხრევ. მითხრა რომ მე საქართველოს გამონაკლისი გენდერული ძალადობის. სწორედ ამიტომ შეიძლება ასე ვთქვათ, ნაწილმა საზოგადოებისამ განაცხადოს, რომ შეიძლება უბრალოდ ტრადიცია დაკონკრეტება ქართული ტრადიციების არ იყოს მაინც და მაინც ვთქვათ. ხო, ვერ გავექცევით. ადრეულ ასაკში ქორწინება არის ქართული ტრადიცია, სადაც ამაყობდნენ, რომ მეფე ყავდა არასრულწლოვანი, ამაყობდნენ, რომ ბებია გათხოვდა 12 წლის ასაკში, 10 წლის ასაკში და დღესაც ვისმენთ ამას და ასე შემდეგ. მოკლედ, რაც არ უნდა გავექცეთ, ეს არის ქართული ფესვები ამ ყველაფერში. ჩვენ უნდა გავაცალკეოთ ის ცუდი, რაც იყო და არის, იმ კარგისგან, რაც ძალიან ბევრი გვაქვს, ძალიან ბევრი. და სტატისტიკაზე პატარა კომენტარს გავაკეთებ, ვიცით რომ გრუჩება და ასურეთ თავთან ეკასხილაძეც უნდა ჩართო ჩვენ საუბარში ბზანეთ სტატისტიკაზე როცა ვამბობთ რომ დღეს არის ამდენი შეტყობინება და ამდენი ორდერი და ამდენი მოკლული ქალი მე მინდა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილიც გავიხსენოთ სტატისტიკის თუ 2000 მაგალითად 2013 წელს 5000 ადამიანმა ეთხოვა დახმარება სატელეფონო ზარით 112 სამსახურში და გამოიცა რაღაც რაოდენობის 300-მდე ორდერი 2014 წელს გაორმაგდა მაჩვენებელი 10000-ზე მეტმა ადამიანმა ეთხოვა დახმარება. და პროპორციულად გამოცემული ორდერები კი გაიზარდა, მაგრამ მთლიანობაში არ არის ზრდა ისეთი, როგორცაც ასაღებს შინაგან საქმეთა სამინისტრო. მე მინდა ამაზეც ვიფიქროთ, იმიტომ რომ ჩვენ თუ დღეს მოვიტყუებთ თავს, მე როგორც ქალი ვრისკავ ჩემს სიცოცხლეს, იმიტომ რომ თქვენ არ დაექვემდებარებით ისეთი ტიპის ძალადობას, როგორცაც მე, ძალადობას თუ დისკრიმინაციას და მე როგორც პროფესიონალი ვრისკავ ჩემი ასე ვთქვათ ადამიანების სიცოცხლეს, რომელთანაც მუშაობ. ასე რომ ეს არ არის მარტივი საქმე, არ არის ერთი კონკრეტული თანამშრომლის თემა და ჩვენ არ გვაქვს მასთან პიროვნული დაპირისპირება. მე მესმის რომ თემა ისეთია, რომ შეიძლება რამდენიმე საათი არ გვეყოს ამაზე სასაუბროთ, მაგრამ ჩვენ დროშიც სამწუხაროდ შეზღუდულებთ, მაგრამ მე პირობას გაძლევთ, რომ ჩვენ არაერთხელ დაუბრუნდებით კიდევ ამ თემას, ისე როგორც აქამდე არაერთხელ გვისაუბრია ამაზე. ქალბატონ ეკასმიდა დაუსვა კითხვა და რამდენადაც დრო მოგცემთ საშუალებას პირველი ბლოკისთვის განკუთვნილი ეს თემა შედარებით გავშალოთ. მაინტერესებს კანონის გამკაცრების შემდეგ, ანუ ჩვენ ვიცით რომ 2014 წელს იყო განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, შეიძლება ამას დავარქვათ პიკი უარყოფითი გაგებით, არ ვიცი, შეტყობინებების ყოველში მედიას თუ გადავავლებთ თვალს, როგორც ბეჭდურს ისე ტელესირცეს, 2014 წელი იყო აშკარად ყველაზე ესეთი აქტუალური წელი ამ კუთხით და ამან იმოქმედა კანონმდებლობაზეც, რამ ორჯერ შეიცვალა კანონმდებლობა, გამკაცრდა. მაინტერესებს
თუ იქონია ამან უკვე რამე გავლენა, თუნდაც მომართვიანობის კუთხით, თუნდაც პრევენციის კუთხით, თუნდაც მსხვერპლთა რეაბილიტაციის თუ რესოციალიზაციის თუ ზოგადად მათ მიმართ დამოკიდებულების კუთხით. აი რამე ხელშესახების შედეგი თუ გვაქვს ჩვენ უკვე იმ საკანონმდებლო ცვლილებების გამო, რომელიც განხორციელდა? დიახ, უბრალოდ აღვნიშნავდი, რომ არც ერთი ჩვეულება, მავნე პრაქტიკა, ის რაც საქართველოში შეიძლება არის დამკვიდრებული, რაც შეეხება ადრეულ ასაკში ქორწინებას თუ გენდერულ როლებთან დაკავშირებით მცდარ შეხედულებებს, არ შეიძლება იდგეს კანონზე მაღლა. არ შეიძლება იყოს გამოყენებული პოლიციელის, მასწავლების თუ სხვა სერვისის მიმწოდებელი უწყების წარმომადგენლის მიერ კანონზე მაღლა დაყენებული და გამოყენებული. სწორედ ეს არის ჩვენი მოთხოვნა. თუმცა მაშინ მეც დავაზუსტებ, არასწორად რომ არ გაიგოთ ჩემი ნათქვამი, უბრალოდ მე ვაპარაკობ იმ არგუმენტზე, როცა დავუშვათ, პოლიცია საუბრობს იმაზე, რომ ის მიდის რომელიღაცა კონკრეტული თუნდაც რელიგიური ობიექტის შესასწავლად, რომელიც მისი აზრით ავრცელებს რაღაც ისეთ რადიკალურ იდეებს, რომელიც მერე უკვე იწევს დავშვათ რაღაც აი ესეთ გარტულებს და მაშინ უკვე არასამთავრობოები მას აკრიტიკებენ იმის გამო, რომ იზღუდავს აღმსარებლობის თავისუფლებას. ეს არგუმენტი მე მომისმენია და უბრალოდ ამიტომ გეუბნები. კი, კანონმდებლობის ჭრილში ამაზეც გიპასუხებთ, ანუ კანონზე მაღლა არ შეიძლება იდგეს არანაირი ჩვეულება, არანაირი შეხედულება, რომელიც იქნება დისკრიმინაციული და მიმართული უფლება დარღვევისკენ. რა თქმა უნდა, ყველა ტრადიცია ვერ ჩაითვლება ესეთად, ეს იწვევს ხოლმე გარკვეულ გაღიზიანებას და მე ტრადიციას ვერ დავარქმევ. მოდი იმ ყველაფერს რაც ხდება, ეს არის მავნეჩვევები და პრაქტიკა, რაც საზოგადოებაშია დამკვიდრებული. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, მართალი ბრძანდებით, ბოლო დროს არაერთი ნაბიჯი გადაიდგა კანონმდებლობის სრულყოფისაკენ, თუმცა კანონმდებლობა ისეთი საკითხია, რომ ყოველთვის საჭიროებს გადახედვას, ყოველთვის საჭიროებს დროსთან ერთად ცვლილებას და სანქციების თუ სერვისების სისტემის დახვეწას. მთავარი პრობლემა საქართველოს წინაშე მდგარი არა კანონმდებლობის ხარვეზი, არამედ ამ კანონმდებლობაში კანონმდებლობის პრაქტიკაში განხორციელების პრობლემაა. იძულებითი ქორწინება, ქალის მიმართ ძალადობა, სხვა კიდევ მნიშვნელოვანი საკითხები წარმოადგენს სისხლის სამართლის დანაშაულს, რაც გულისხმობს თავისთავში იმას, რომ სახელმწიფოს გააჩნია ვალდებულება ყველა ესეთ შემთხვევაში, მიუხედავად მსხვერპლის, შესაძლო დაზარალებულის განცხადებისა, მან შეისწავლოს ეს საკითხი. თუმცა ჩვენ ვაწყდებოდით იმ კუთხით პრობლემებს, რომ ის რაც ჩვენ კანონმდებლობით მექანიზმები გვქონდა დაცვის თუ დახმარების, პრაქტიკაში არ გამოიყენებოდა. შესაბამისად, ჩვენ ვერ ვსაუბრობთ კანონმდებლობის ეფექტურობაზე მაშინ, როცა პრაქტიკა არ გვაქვს ამ კანონის გამოყენების. იგივე შეეხება ადრეულ ასაკში ქორწინების შემთხვევებს. თუ ჩვენ ჩავთვლით, რომ ეს არ არის დანაშაული და ეს არის ოჯახის საქმე, ეს არის კონკრეტული თემის თუ რელიგიური ჯგუფის გადასაწყვეტი, რა თქმა უნდა, იძულებითი ქორწინების მუხლი, რაც კანონში არსებობს, არ იმუშავებს. შესაძლებელი კანონმდებლობაში არის ბევრი, სახალხო დამცველიც მუშაობს ამ მიმართულებით. ჩვენ ფიქრობთ, რომ სტამბოლის კონვენცია, რომელიც შეეხება ქალის მიმართ ძალადობისა და ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლასა და პრევენციას, კიდევ არაერთ ცვლილებას მოგვიტანს კანონმდებლობის ჭრილში, თუმცა მნიშვნელოვანი საკითხი, როგორც აღნიშნე, არის ამ კანონების პრაქტიკაში განხორციელება, ქალთა რეალური გაძლიერების ხელშეწყობა. მაშინ, როდესაც ჩვენ ქალი გვეყოლება გადაწყვეტილების მიღების პროცესში წარმოდგენილი უფრო მეტი რაოდენობის, როდესაც იქნება ეკონომიურად ძლიერი, არ გავათხოვებთ ადრეულ ასაკში, თავისთავად ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლა იქნება უფრო ეფექტიანი ქვეყნისათვის. გასაგებია, სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენ ქალთა წარმომადგენლობითობა პოლიტიკაში და გადაწყვეტილების მიმღებთა შორის. სწორედ ამ თემაზე განვაგრძობ ჩვენ საუბარს ჩვენი გადაცემის მეორე ბლოკში. მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაგიხადოთ, ძალიან საინტერესო და კომპეტენტური ანალიზისთვის, საინტერესო საუბრისთვის. არ გადართოთ დარჩმაყურებელს, კი ვეტყვი, რომ არ გადართოთ დარჩით მეორე არხზე. რამდენიმე წუთში ჩვენ სწორედ საკანონმდებლო ინიციატივების და კონკრეტულად კვოტირების თემით დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში. და არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ პარლამენტში წარდგენილი კანონპროექტი გენდერული კვოტირების შესახებ და რამდენად მოაგვარებს იგი იმ პრობლემებს, რომლებზეც გადაცემის პირველ ბლოკში ვსაუბრობდით, სწორედ ამ თემით განვაგრძობთ ჩვენს გადაცემას. ჩვენი სტუმრები კი მეორე ბლოკში იქნებიან ქალბატონი რუსუდან კერვალიშვილი, მეორე ბლოკში ჩვენ სტუმარებს ბრძანდება ქალბატონი ნინო დოლიძე.
Airais programebis menedžeri, kaptoni Elena Rusetskaya, kalta sainformatsio tsentris aghmasvlebeli direktori da kaptoni Nino Janashia, samartliani archenebisa demokratiis sazugadoebis iuristi. Savamshidobis, kaptonebo, didi madloba mobzanebistvis da memida soret kanomdeblobaze davsva pirlo kitva. Kanomdebloba, rom anu isakanomdeblo iniciativa, romlitats თქვენ და კიდევ რამდენიც მეც 9 ორგანიზაცია თუ არ ვცდები? აა, დიახ, 9 არასამთავრობო. 9 არასამთავრობო ორგანიზაცია შეიტანეთ პარლამენტში და რომელიც გულისხმობს კვოტირებას, ზოგადად გენდერული კვოტირების შემოტანას საარჩევნო სისტემაში. მასზე ძალიან ბევრ საუბრობენ ბოლო წლების განმავლობაში საქართველოში, ძალიან აქტუალური თემა, ამიტომ მინდა რომ უფრო დეტალურად ვისაუბროთ და პირველ რიგში რაც მინდა კითხოთ არის ის თუ ასე ვთქვათ, რა გამოცდილებაზე და პრაქტიკაზე დაყრდნობით იქნა შემუშავებული ეს კანონ პროექტი. დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ მივესალმები მაყურებელს, ვინც ახლა შემოგვიერთდა. როგორც გადაცემის პირველ ბლოკში ჩვენ დავინახეთ იმ ძალადობრივ გარემოში, რომელშიდაც ბოლო 25 წელიწადია, რეალურად იმყოფება საქართველოს მოსახლეობის გარკვეული ნაწილი, კონკრეტულად ის ნაწილი, რომელიც თავის თავზე განიცდის სხვადასხვა სახის გენდერულ ძალადობას და დისკრიმინაციას, მათ შორის უნდა აღნიშნოთ ისეთი ფორმა, როგორიც არის შეფარული ფორმა დისკრიმინაციის ქალთა პოლიტიკურ მონაწილეობასთან დაკავშირებით. გადაწყვეტილების მიმღებ დონეზე საქართველოში ქალები სამწუხაროდ და სავალალოდ მცირე რაოდენობით არიან ძალიან წარმოდგენილნი. ჯერ კიდევ 1994 წელს საქართველოს მიუერთდა ყოველგვარი დათქმის გარეშე სიდოუ კონვენციას, რომელიც ითვალისწინებს სპეციალური დროებითი ღონისძიებების გატარებას ისეთ მდგომარეობაში, როდესაც სხვადასხვა ვითარებაში ქალთა მონაწილეობა გადაწყვეტილების მიღებ დონეზე არ არის სათანადო. საქართველოს ასევე გაიზიარა და 20 წელი გახდა მას შემდეგ, რაც პეკინის პლატფორმა გახდა საქართველოსთვის ასევე მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი, რომელიც პუნქტობრივად აყალიბებს თუ როგორი სამოქმედო გეგმით უნდა მოიქცეს ქვეყანა იმისათვის, რომ ადამიანის უფლებები და ქალთა უფლებები იყოს შესაბამისად დაცული. საქართველოს ასევე არის მრავალი სხვა საერთაშორისო ხელშეკრულების წევრი ქვეყანა და აქვს ვალდებულება, როგორც საერთაშორისო საზოგადოებასთან, ისე ეროვნული სამოქმედო გეგმები, რომლის თანახმადაც უნდა მიღწეული იქნეს ფაქტობრივი რეალური თანასწორობა გადაწყვეტილების მიღებ დონეზე. ფაქტობრივი თანასწორობის მიღწევისათვის ძალიან ბევრი ბარიერის გადალახვა დაგვჭირდა 20 წლის განმავლობაში. ქალთა მოძრაობამ, რომელიც ქვეყანაში წლების განმავლობაში ძალიან აქტიურად იბრძოდა იმისთვის, რომ მიღწეული ყოფილიყო რეალური თანასწორობა, ძალიან ბევრი გააკეთა ამ მიმართულებით. არ დაუკლიათ არც ერთი ნაბიჯი, როგორიც არის ხელმოწერების შეგროვება 32500 ხელმოწერისას, შესაბამისი საკანონმდებლო ინიციატივები პარლამენტის წინაშე, საკანონმდებლო წინადადებები, მაგრამ დღემდე რეალური თანასწორობა მიღწეული არ არის. პასიური უფლება ქალისა, რომ იყოს არჩეული, რეალურად არის ფეხქვეშ გათელილი. წარმომადგენლობით ორგანოებში შედარებით 2012 წელთან უკეთესი მდგომარეობა, რადგან ორჯერ მოიმატა შედარებით 6%-დან 12% არის, 11.8% არის ქალთა წარმომადგენლობა, მაგრამ ეს იმ ვალდებულებასთან, რომელიც ქვეყანას აქვს და თანასწორობასთან მიმართებაში, ალბათ დამეთანხმებით, რომ სწორად შეუსაბამოა. 99% წარმოდგენილი არიან მამაკაცები გადაწყვეტილების მიღებ დონეზე. ეხლა ამ საკითხებთან დაკავშირებით და იმასთან დაკავშირებით, რომ ქვეყანას აქვს ვალდებულება თავის საზოგადოების წინაშე პირველ რიგში სამართლიანობისთვის, წარმომადგენლობის უზრუნველსაყოფად და საერთაშორისო საზოგადოების წინაშე, ამ საკითხებთან დაკავშირებით არასამთავრობო ორგანიზაციებმა ადგილობრივმა მოვამზადეთ ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობის შედეგად შესაბამისი საკანონმდებლო ინიციატივა, წინადადება, რომელიც ჩვენს მიერ წარდგენილი იქნა პარლამენტში 2015 წლის 10 ივნისს. ამის შესახებ მოგახსენებთ ნინი დოლიძე, მე კი შევეცდები შემდეგში კვლავ დაუბრუნდი ამ საკითხს, თუ მომეცემა საშუალება. რასაკვირველია, რამდენადაც დრო მოგცემს საშუალებას, თუმცა ნინო, ვიდრე უშუალოდ ამ კანონ პროექტის დეტალებზე ვისაუბრებდით,
მე მაინტერესებს, მე ვიცი რომ რამდენიმე საზოგადოებრივი ჯგუფი მუშაობს ამ საკითხზე დღეს საქართველოში, მათ შორის საპარლამენტო უმრავლესობაც გამოხატავს ინტერესს ამ კუთხით. ჩვენ არაერთხელ ყოლია სტუმრად ქავთონ გუგული მაღრაძე, რომელიც ამ საკითხებზე განსაკუთრებით ამახვილებს ყურადღებას და ვიცით ასევე რომ უმრავლესობამაც მოამზადა საკანონმდებლო ინიციატივა ამ კუთხით. მაინტერესებს პირველ რიგში თქვენი ურთიერთობა სხვა ჯგუფებთან, რომლებიც ამ პრობლემით არიან დაინტერესებული და ამ კუთხით მუშაობენ კვოტირების თემებზე, ეს ერთი და ასე ვთქვათ, რა განსხვავება არის და რა მსგავსება იმ ინიციატივებს შორის, რომელიც თქვენ მომზადეთ და იმ ინიციატივებთან, რომლებიც არსებობს სხვა ავტორების მიერ მომზადებული. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს და მეც მინდა შევუერთდე მადლობებს და ნამდვილად ძალიან დიდი მადლობა ამ გადაცემის ორგანიზებისთვის. ვიდრე შედარებას გავაკეთებდე, მე მინდა ზოგადად ჩვენი ჯგუფის შესახებ ორიოდე სიტყვით მოგახსენოთ. ეს არის ჯგუფი, რომელიც შეიქმნა 2014 წლის დაახლოებით მარტში. და მასში გაერთიანებულია ნამდვილად არაერთი ორგანიზაცია. ესენი არიან როგორც ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციები, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციები და სხვათა შორის ამ ჯგუფის წევრები არიან თავად პოლიტიკური პარტიის ლიდერები, რამოდენიმე ლიდერი, ასევე ცენტრალური საარჩევნო კომისია, თუნდაც სახალხო დამცველის ოფისი და ასე შემდეგ. ანუ ძალიან მრავალფეროვანი ჯგუფია და უფრო მეტად წარმოდგენილი არიან ის ორგანიზაციები, რომლებიც მუშაობენ კონკრეტულად ქალთა პოლიტიკური მონაწილეობის კუთხით. ჩვენ მანამდე არაერთი მცდელობა ყოფილა და ძალიან წარმატებულიც თქვათ ქალთა გაერთიანების, მაგრამ ამ ეტაპზეც, როდესაც გავერთიანდით, დავისახეთ მხოლოდ და მხოლოდ ერთი მიზანი, როგორ გამოვასწოროთ მდგომარეობა ქვეყანაში. ძალიან მოკლედ მაინც მინდა ვთქვა რა სიტუაციაა, ქალბატონი რუსუდანის ხაზს გავაგრძელებ. დღეს საქართველოს პარლამენტში მხოლოდ 17 ქალია, რაც არის 11.9% დაახლოებით, ხო? ადგილობრივ თვითმმართველობებში ეს პროცენტიც დაახლოებით იგივეა და გვაქვს 11.6%. მაშინ, როდესაც გატარდა ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმა და გაცილებით მეტი ადამიანის არჩევა მოხდა. ეს უნდა ყოფილიყო შესაძლებლობა, რომ მეტი ქალი ყოფილიყო, ხო? მაგრამ არა. 12 თვითმმართველი ქალაქიდან არც ერთი მერი არ არის ქალი და 59 არჩეული გამგებლიდან მხოლოდ ერთი ქალი ყავს, ანუ დანარჩენი 58 არის კაცი. ასევე თბილისში 10 დანიშნული გამგებელია და მხოლოდ ერთია, ვთქვათ, ქალი. გუბერნატორებიდანაც არც ერთი არ არის ქალი. ეს ნამდვილად მძიმე სიტუაციაა. საქართველოს, ვთქვათ, პარლამენტის მაჩვენებლით დღეს გადავხედეთ ზუსტად 106 ადგილზეა მსოფლიოში და ნამდვილად ეს იყო ჩვენთვის შემაშფოთებელი, ამიტომ გავერთიანდით ეს ადამიანები და გადავწყვიტეთ რაიმე ზომებისთვის მიგვემართა. საქართველოში მანამდე იყო სხვადასხვა ზომა, ეს იყო, ვთქვათ, წამახალისებელი ფაქტორი, ფულადი, ვთქვათ, დამატებითი ფული იმ პარტიებისთვის, რომლებიც ჩასვამდნენ გარკვეული რაოდენობის განსხვავებულ სქესს, ვთქვათ, საპარლამენტო სიაში, მაგრამ სამწუხაროდ ამან არ იმუშავა და შედეგი სახეზე გვაქვს. სწორედ ამიტომ მივედით ერთადერთ გამოსავლამდე, რაც არის ჩვენი აზრით გენდერული კვოტა. და ფიქრობთ, რომ სწორედ ეს არის ის ზომა, რომელიც ამ შემთხვევაში საქართველოს ნამდვილად დაეხმარება, რომ ქალთა პოლიტიკური წარმომადგენლობა გავზარდოთ. მე ჩვენი, ვთქვათ, წინადადების დეტალებში არ შევავ, თქვენ მკითხეთ ჩვენი ურთიერთობა. მიმართება ზოგადად, ანუ ურთიერთობა შეიძლება თქვა ზუსტად არასახავს. თუნდაც აი შინაარსობრივად ერთი და იგივეა, არ არის ერთი და იგივე, რა განსხვავებებია, საინტერესოა, იმიტომ რომ ახომარ ხდება რაღაც, ასე ვთქვათ, ერთი და იგივე მიზნისკენ დაქსაქსული მოძრაობა, რომელიც ხშირად გიპასუხებთ, ანუ თქვენ თქვით, რომ უმრავლესობამ წარადგინა, ეს ცოტა ხმა მაღალი ნათქვამია, ეს არის ერთი კონკრეტული პარლამენტის წევრის მიერ ინიცირებული საკანონმდებლო ინიციატივა და ჩვენ ნამდვილად არ ვიცით ამას უმრავლესობა ემხრობა თუ არა. განსხვავება ძალიან დიდია იმ კუთხით, რომ ჩვენი ინიციატივა არის აბსოლუტურად მორგებული თანასწორობაზე. ანუ ჩვენ ვითხოვთ პროპორციულ სიაში თანასწორობას, რაც არის 50-50%. ვინაიდან ვიცით, რომ საქართველოში ქალები ასევე თანასწორი ვართ ზოგადად ამომრჩევლები კაცების, ხო? მეტიც კი 53% ქალები ვართ. ანუ ჩვენი წინადადება აბსოლუტურად არის 50-50-ზე პროპორციულ სიაში. მე რამდენადაც ვიცი, ქალბატონი ნანას წინადადება არის 30% პროპორციულ სიაში და პირველ ხუთეულში, ანუ მთლიან, ვთქვათ, სიაზე არ ვრცელდება და გარდა ამისა არის დამატებითი ფინანსური წახალისება, თუ ვთქვათ, მაჟორიტარებიც იქნებიან წარდგენილი ქალები. ანუ პრინციპი არის ის, რომ
ვითხოვთ თქვათ ორივე ქალთა წარმომადგენლობის გაზრდას, მაგრამ ჩვენი წინადადება ითხოვს თანასწორობას და ქალბატონი ნანას წინადადებით უფრო რამოდენიმე ქალის დამატება არის თქვათ პოლიტიკაში. ანუ ასე თქვათ თქვენი წინადადება არის უფრო პრინციპული. უფრო პრინციპული, უფრო პრინციპული ვიდრე ქალბატონი ნანას. გასაგებია, ძირთ ლოგიკა გასაგებია. ანუ პროპორციულ სიაში 50%, რაც ჯამში მინიმუმ 25% ალბათ უზრუნველყოფს. მინიმუმ, ანუ დეტალურად ალბათ თუ დავუშვებთ რომ 1 2 3 ან რამდენიმე მაინც იქნება მაჟორიტარულ. კი ბატონო, ჩვენ ამის იმედი რა თქმა უნდა გვაქვს, თუმცა აი 38 ქალი გამოდის დათვლა, თქვათ მაქსიმუმი თუ პარლამენტის 77 ანუ პროპორციულ სიის ნახევარი იქნება ქალი, 38 ქალი მოიაზრება ჩვენი ინიციატივით. გასაგებია. რაც ალბათ სრულიად სამართლიანია 150 ადამიანში, 38 ქალი. სამართლიანი და სამართლიანზე ნაკლები, მაგრამ ჩვენ ამას ვითხოვთ დროებითი სპეციალური ზომა, დროებითი ხასუსო სამართლიანობის მიღწევამდე. ეს არის დროებითი ზომა, რომელიც შვედეთის მაგალითით მინდა გითხრათ და ევროპული ქვეყნების მაგალითით მოიხსნება მაშინვე, როგორც კი ჩვეულებრივად იქნება მიღწეული თანასწორი შესაძლებლობა და არჩევითობა. ეს არის მხოლოდ დროებითი კვოტირების დროებითი ზომა, როგორც არის მოწოდებული საერთაშორისო საზოგადოებაში. გასაგებია. გასაგებია. ქალბატონ ნინო ჯანაშიას მინდა შემდეგი კითხვა დაუსვა სამართლიანი არჩევნების და დემოკრატიის საზოგადოების წარმომადგენელს. ქალბატონ ნინო, კვოტირების თემა მე დასაწყისშიც აღვნიშნე, რომ ძალიან აქტუალურია ბოლო წლების საქართველოში და ძალიან ბევრს საუბრობენ ზოგადად ამაზე. ამიდეას ყავს როგორც მომხრეები, ისე ცოტა სკეპტიკურად განწყობილი ადამიანებიც არსებობენ, მათ შორის პარტიების ნაწილი სუმცირე. ამიტომ კარგი იქნება თუ ამ კონტრარგუმენტებს გავცემთ პასუხს. პირველი არგუმენტი, რაც მე მომისმენია, არის რომ კვოტირება არის დემოკრატიის წინააღმდეგ პრინციპში, იმიტომ რომ ვირჩევთ არა იმას, ვინც პრინციპში იდეაში შეიძლება იმსახურებდეს, არამედ ვირჩევთ აპრიორი, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილს გენდერული კუთხით. მეორე კონტრარგუმენტი, რომ ქალები ზოგადად პარტიებში არ არიან წარმოდგენილი 50-50-ზე და შესაბამისად საკანონმდებლო ორგანოში მათი ამ პროპორციით წარმოდგენა შეიძლება პირიქით დისკრიმინაცია იყოს უფრო, და არსებობს კიდევ რამდენიმე კონტრარგუმენტი, რომლებიც პარტიებისგან თუ საქართველოში თუ სხვაგანაც, სადაც ეს პრობლემები ზოგადად განიხილება, მოგვისმენია. თქვენ რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? ძალიან საინტერესო იქნება თქვენი მოსაზრების მოსმენა. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის და დიდი მადლობა ამ თემის გაშუქებისთვის, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებაში ცნობიერების ამაღლება ზოგადად გენდერულ უთანასწორობაზე. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს არ იყოს სასაცილო სახუმარო თემა, როგორც ჩვენ ბევრჯერ გქონია დებატების პროცესში, ცოტა ხუმრობაში გადასული დებატები. ჩვენ დღეს ვდგავართ სერიოზული გენდერული უთანასწორობის წინაშე, აქ ითქვა რომ 53% ამომრჩევლის არის ქალი და ჩვენ გვინდა წარმომადგენლობითი დემოკრატია. რამდენად წარმომადგენლობითია დემოკრატია, როცა 53% ამომრჩევლის პირობებში მხოლოდ 11%-ია პარლამენტში, მხოლოდ 11%-ია თვითმართველ ორგანოებში. რაც შეეხება არგუმენტებს, დისკრიმინაცია ახსენეთ სიტყვა და სამწუხაროდ ძალიან ხშირად მესმის ეს სიტყვა, როცა ამ თემაზეა საუბარი. დისკრიმინაცია ზოგადად ნიშნავს ერთი კონკრეტული ჯგუფის უფლებების შეზღუდვას, ხო, თუნდაც სხვა ჯგუფის უფლებების ხარჯზე. დღესდღეობით მე არ ვფიქრობ, რომ ქალებს და მამაკაცებს პოლიტიკურ სივრცეში აქვთ ერთნაირი სასტარტო პირობები. თქვენი კითხეთ, სად არიან ქალები, როგორ უნდა წარადგინონ პარტიებმა ეს ქალები, თუ კი მათ არ აყავთ. რატო არ აყავთ? აი, სად არიან ქალები? ეს არის რეალური კითხვა, ეს არის ჩვენი კამპანიის ერთ-ერთი კითხვაც მინდა გითხრათ. სად არიან ის ქალები, რომლებიც 50%-ზე მეტია საზოგადოებაში და რატო არ ხდება ისე, რომ მათი, ასე ვთქვათ, უფრო მეტად ინტეგრირება ხდება პოლიტიკურ პარტიებში? პირველ რიგში მე ვფიქრობ, რომ პარტიებმა უნდა განახორციელონ ჩვეულებრივი ყოველდღიური მუშაობა, რაც გულისხმობს ქალთა ფთის გაძლიერებას, ქალების რეკრუტირებას და იმ უზარმაზარი პოტენციალის გამოყენებას, რომელიც ქვეყანაში არსებობს. ამ პოტენციალის დაკარგვა არის ძალიან დიდი უსამართლობა. მეორე,
ჩვენ ნახეთ, რომ წამახალისებელი ნორმის პირობებში, რომელიც მართლა წინ გადადგმული ნაბიჯი იყო თავის დროზე, თუ კი ეს იმუშავებდა, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ქართულ რეალობაში არ იმუშავა, აი ამ ნორმის პირობებშიც კი პარტიები ვერ ახორციელებენ იმ გენდერულად დაბალანსებული სიის წარმოდგენას, ვერ ახერხებენ, როგორიც მათ უნდა წარმოადგინონ, თუნდაც ფინანსური წახალისების პირობებში. ამიტომ გახდა საჭირო კვოტა, მე მგონი არავის იდეაში, აი ისე რომ კვოტა ყოველას გვინდა კვოტისთვის, ესე არ არის, ეს გარკვეულ საჭიროებას ემსახურება. ამიტომ გახდა საჭირო დღეს ჩვენ ვილაპარაკოთ დროებით სავალდებულო ზომაზე, ერთის მხრივ რომ ის სრულად უთანასწორო გენდერული გარემო გავათანაბროთ და მეორეს მხრივ ის ვალდებულებები, რაც ქვეყანამ სახელმწიფომ აიღო, საერთაშორისო ვალდებულებები, ეს ვალდებულებები რეალურად შეასრულოს. სიდოუ კომიტეტის დავალება საქართველოს მიმართ, ესე ვთქვათ, არის, რომ 2016 წლის ივლისამდე მან მიიღოს ის სავალდებულო ზომა, რომელიც გააუმჯობესებს ქალთა წარმომადგენლობას ზოგადად გადაწყვეტილების მიმღებ პოზიციაზე. მე არ მიმაჩნია, რომ ეს არის დისკრიმინაცია. კვოტა არის წამახალისებელი, ესე ვთქვათ, პარტიებისთვის ნორმა, რომელიც მაკომპენსირებელი საშუალება უფრო არის, ვიდრე დისკრიმინაცია, თუნდაც კაცების, ეხლა ამ შემთხვევაში ცოტა ზედმეტია, მე მგონი, ამაზე საუბარი. არა, არა, ხშირად მოგვისმენია ხოლმე, მე ამიტომ ვსვამ ამ კითხვას, მე ვსვამ იმ კითხვებს, რაც კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რაც იგივე თუნდაც სოციალურ ქსელებში თუ მედიაში ისმევა და ვინაიდან ასე ვთქვათ, აქ ქვენი ორგანიზაცია მხოლოდ დღეს წარმოდგენილი სტუმრების სახით, ან ინიციატორები, ამიტომ მე ვსვამ იმ კითხვებს, რაც შეიძლებოდა დაესვათ და უშვათ ადამიანებს, რომლებიც შეიძლება რაღაცაში არ გეთანხმებოდნენ. გასაგებია, უბრალოდ ერთ მაგალითს მოვიყვანა, თქვენ ახსენეთ, რომ მაშინ რატო კვოტა? თუ კი ქალები და კაცები არიან ზოგადად ერთნაირ პირობებში, ერთნაირ სასტარტო პირობებში, ერთნაირ გარემოში, სადაც ჯანსაღი შეჯიბრია, ძალიან ხშირად ძალიან მაღალია ქალთა წარმომადგენლობა. ქართულ სასამართლოში დღეს არის დაახლოებით 40% ქალების. ისინი აბარებენ გამოცდებს, ისეთივე პირობებში უწევთ კონკურსის გავლა, როგორც მამაკაცებს და როგორ ხდება, რომ 40% მოსამართლეების ყავს ქალები. ანუ ეს არის ჯანსაღი გარემო, რომლის შექმნასაც მოუწოდებთ პოლიტიკურ პარტიებს. თუმცა პოლიტიკაზე ამბობენ იმასაც, რომ ეს ცოტა სპეციფიური საკითხია. მე ამასთან დაკავშირებით მინდა ქაბატონ ელენეს დავუსვა კითხვა, ქალთა საინფორმაციო ცენტრის აღმასრულებელ დირექტორს. ქაბატონ ელენე, პოლიტიკასთან დაკავშირებით პარტიებისგან და არამხოლოდ პარტიებისგან შეიძლება ასეთი კონტრარგუმენტიც გავიგოთ, რომ თვითონ ქალების დაინტერესება პოლიტიკის მიმართ შეიძლება არ არის ისეთი, როგორიც არის მამაკაცების დაინტერესება. არ ვიცი, შეიძლება ეს არის ფსიქოლოგიური მიზეზებით გამოწვეული, შეიძლება სხვა მიზეზებით, მაგრამ არის ესეთი აზრით საზოგადოებაში, რომ მაგალითად თუ გადავხედავთ ჩვენ პარტიების აქტიობას, დავუშვათ, როცა ისინი ოპოზიციაში არიან და როცა ისინი არ წარმოადგენენ რეალურად ხელისუფლებაში არ არიან, მაშინ ვხედავთ, რომ ძირითადად აქტიურობენ უმრავლესობა მამაკაცები. მამაკაცების, როგორც ეს პარტიები ამბობენ, ხარზე გადადის და უშუალოდ ის ოპოზიციაში ყოფნის სიმძიმე, შესაძლოა ციხე, შესაძლოა უსამართლო მოპყრობა, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, შეიძლება უარესიც ხდება ხოლმე ხანდახან. და შემდეგ უკვე, როცა პარტია აღწევს რაღაც წარმატებას, აქ კვოტირება შეიძლება იყოს დემოკრატიის პრინციპების და ზოგადად სამართლიანობის პრინციპების დაღვრა. თქვენ როგორ ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? მოგესალმებით პირველ რიგში, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ანუ ფაქტიურად თქვენ რაზეც ისაუბრეთ ახლა, ეს არის ვრცელი არგუმენტები ოპოზიციურად განწყობილი ადამიანების და აი ბოლო შეკითხვა, რომელიც მე დამისვით, ეხება უშუალოდ სადარიან, ასე ვთქვათ, ქალები არიან თუ არა, ხო, ქალები და პოლიტიკური პარტიებიც ამას გვეკითხებიან ძალიან ხშირად, საიდან მოვიყვანოთ ეს ქალები პოლიტიკაში. თუმცა რასაკვირველია, ჩვენ გვაქვს ამაზე პასუხი, იმიტომ რომ ჩემმა კოლეგებმა უკვე ისაუბრეს, კოტირება არ არის თვით მიზანი, ეს მოიტანა იმ გამოცდილებამ, რომელიც ჩვენ წლების განმავლობაში კონკრეტულად ჩვენ ქალთა საინფორმაციო ცენტრის ჩვენს ორგანიზაციას გააჩნია 2000 წლიდან და ჩემი კოლეგები ამ მიმართულებით დიდი ხანია იბრძვიან და ამას ათვიცნობიერებდნენ დიდი ხანი, რომ საჭირო არის კოტების მიღება, იმიტომ რომ სხვა გზით ჩვენ ვერანაირი შედეგი ვერ მივიღეთ და უფრო მეტიც რეგრესი მივიღეთ, იმიტომ რომ ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნების სტატისტიკა მოგახსენეს კოლეგებმა და საინტერესო ის, რომ ყოველი არჩევნების შემდგომ, ადგილობრივი არჩევნების შემდგომ, ეს ციფრი კლებულობს ქალთა მონაწილეობის, ხო? ماشي, როდესაც ასე თქვა სხვა ქვეყნები პროგრესულად იზრდება ქალთა მონაწილეობა. შესაბამისად, ქალთა მონაწილეობა რომ გაიზარდა
გადაობა არჩევნების შემდეგ? საპარლამენტო არჩევნების გულისხმობდა ქალბატონი რუსუდანი და ისიც გაიზარდა იმის ხარჯზე, რომ მართველი პოლიტიკური ძალა, რომელიც მოვიდა, ის იყო ეკონომიურად ძლიერი, მას ჰქონდა, ასე ვთქვათ, ქალებს ჰქონდათ ზურგი ამ შემთხვევაში. ბიძინა იმანიშვილის სახით და ძალიან კარგი, რომ ეს ქალები მოვიდნენ, მაგრამ სხვა ქალებს, ანუ ჩვეულებრივ გარემოში, როდესაც არ არის ზურგს უკან ესეთი ძლიერი პარტია, რომელსაც შეუძლია მაჟორიტარი ქალების მხარდაჭერა, ქალებს საკმაოდ უჭირთ. რაც შეეხება თვითონ ქალებს, ჩვენი მუშაობის შედეგი აჩვენებს, რომ ჩვენ არ მუშაობთ მარტო თბილისში, ჩვენ მუშაობთ ფართოდ რეგიონებში, არსებობს სხვადასხვა ორგანიზაციები და ქსელები და უშუალოდ ჩვენი მიმართულება არის ქალთა გაძლიერებაზე. ჩვენ ხედავთ, რომ ქალები რეგიონში გვაქვს მონაცემები, ამ ქალებით მზად არიან, რომ მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა. თუმცა მეორე კითხვა ისმის, ასევე არის თუ არა ესა თუ ის ქალი დაინტერესებული, არის თუ არა პოლიტიკური პარტია მისთვის მომხიბვლელი, რომ წავიდეს ამა თუ იმ ასევე ოპოზიციაში ყოფნის დროს თუ არის მზად იყოს პარტიაში, გასაგებია, რომ შეიძლება ბევრი ქალი არის თანახმა იყაროს კენჭი უშუალოდ საკანდიდატო ორგანოში. არა აქვს ამას პრინციპული მნიშვნელობა. ჩვენ ვიცით მონაცემები, რომ თვითონ პარტიებში 30%-ზე მეტი ქალია წარმოდგენილი. ეს სტატისტიკა ცნობილია, ჩვენი კოლეგები ამას სწავლობენ, მაგრამ პრობლემა არის შიდა პარტიული დემოკრატიის, რომ თვითონ ქალები შიგნით პარტიაში, ეს არის მეფიქო ყველაზე მნიშვნელოვანი. დიახ, შიგნით პარტიაში უნდა დაწინაურდნენ იმისთვის, რომ შემდგომ იყარონ კენჭი და ასე შემდეგ. ანუ იმ პროპორციითაც კი არ ხდება მათი წარმოდგენა, რა პროპორციაც ფიზიკურად არსებობს დღესაც. ნამდვილად და ეს ქალები ჩდებიან პარტიებში მხოლოდ მაშინ, როდესაც მოდის არჩევნები და არის შესაძლებელი, ასე ვთქვათ, შავი საარჩევნო კამპანია, ასე ვთქვათ, კარდაკარ სიარული და მაშინ ჩვენ ხედავთ ძალიან ბევრ ქალებს, რომლებიც სამწუხაროდ ვერ ხედავთ გადაწყვეტილების მიღების დონეზე. ამიტომ ჩვენ გამოცდილებამ გვაჩვენა, რომ ძალიან ბევრი მუშაობაა ჩატარებული პოლიტიკურ პარტიებთან და სხვა ჯგუფებთან და ჩვენ ნახეთ, რომ შედეგი ვერანაირი ვერ მივიღეთ რეალურად, თუმცა კარგი იქნებოდა, რომ ბუნებრივად შეცვლილიყო ეს სურათი ყველანაირი ჩარევის გარეშე, მაგრამ ზუსტად გამოვითვალეთ, მოგახსენებთ, რომ საშუალო მაჩვენებელი, მსოფლიო საშუალო მაჩვენებელი ქალთა მონაწილეობის პარლამენტში არის 22%. ჩვენი ქვეყანა თავის მონაცემებით არაბულ ქვეყნებზე დაბლა არის. და როდესაც ძალიან მნიშვნელოვანი. დიახ, და როდესაც ჩვენმა კოლეგებმა გამოითვალეს, ასე ვთქვათ, ციფრებში, როდის შეიძლება, ასე ვთქვათ, ჩვენი ქვეყანა გაუტოლდეს მსოფლიოს დღევანდელ საშუალო მაჩვენებელს, აღმოჩნდა, რომ დაახლოებით 44 წელი დაგვჭირდება იმისთვის, რომ 22%, რაც ახლა მსოფლიოში არის, აი მას მივაღწევთ, მაშინ როდესაც მსოფლიო ამასობაში კიდევ განვითარდება, ხო? ანუ გამოდის, რომ ბუნებრივი გზა და თან ამას გულისხმობთ, ბუნებრივს თუ არ მოხდა რაღაც სხვადასხვა ბუნებრივი თუ პოლიტიკური კრიზისები ქვეყანაში, ამდენ დროს მოითხოვს და ამიტომ არ არის ნება, ასე ვთქვათ, ნება იმისთვის, რომ ეს ბუნებრივად მოხდეს მათ შორის პოლიტიკური პარტიების. ამიტომ ჩვენ ავიჩიეთ გზა კვოტების, სავალდებულო კვოტების საკანონმდებლოში და შიდა პარტიულში, არა იმით, რომ არ გვაქვს ასე ვთქვათ ნება და იმედია, რომ მას შემდეგ, რაც ასე ვთქვათ, მიიღებს მაინც პარლამენტი, ფიქრობ იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ხედავთ სხვადასხვა ინიციატივებს, ხედავთ, რომ რიტორიკა იცვლება ამ კუთხით, თუ დაუშვათ რამდენიმე წელი წინ ამ საკითხზე საერთოდ არ გვესაუბრებოდნენ და მართლა რაღაცა ცინიკურად იყვნენ განწყობილი მათ შორის პოლიტიკოსები, დღეს ასე ვთქვათ საუბრობენ. გარდა ამისა, ჩვენმა გამოცდილებამ აჩვენა ძალიან მკვეთრად, რომ ის წამახალისებელი ზომა არ მუშაობს და ძალიან კარგი იყო, რომ იყო მიღებული ცნობიერების ამაღლების კუთხით, ამან პოზიტიური როლი ითამაშა. თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ ზუსტად ის მმართველი ძალა, რომელიც იღებს ამ ცვლილებას და მე დავარქვევდი ამას ფორმალურ ცვლილებას, იმისთვის, რომ შეიძლება საერთაშორისო საზოგადოებას დავანახოთ. გულისხმობ კაპიტან ყეინიშვილის წინააღმდეგ. არა, ეხლა მე გულისხმობ, რაზეც ნინი მისაუბრა, აი რა ის წარმომადგენელმა, რომელიც გულისხმობს, თუ პარტია შეიყვანდა, ასე ვთქვათ, ყოველ ათეულში ორ ქალს, 2011 წელს შევიდა ეს ცვლილება კანონში, ის მიიღებდა დამატებით დაფინანსებას, ხოლო შემდგომ მოგვიანებით უკვე, როდესაც ქართული ოცნება გახდა მართველი პარტია, ეს პროცენტი გაიზარდა კიდევ უფრო, ანუ ყოველ ათეულში
ჯგუფში თუ სამი ქალია, პარტია ღებულობს დაფინანსებას, მაგრამ აღმოჩნდა ის, რომ სწორედ მმართველი ძალა, რომელიც ღებულობს აი ამ კანონში ცვლილებას, შეაქვს, არის ინიციატორი, ზუსტად ის არ ითვალისწინებს თავად და არ გამოჩნდა, ასე ვთქვათ, არჩევნების დროს, რომ მან შეიყვანა პარტიაში სიებში ეს ქალები, არც აუღია დაფინანსება, არც სჭირდება ფაქტიურად ეს დაფინანსება და იმ პარტიებმა დაუშვათ, რომლებმაც შეიყვანეს ქალები სიებში, ისინი არ აღმოჩნდნენ პარლამენტში და ეს დაფინანსება მეორე საკითხია, რომელიც მათ მიიღეს, წავიდა თუ არა ისევ პარტიებში ქალების გაძლიერებისათვის და ქალების წინ წაწევისათვის. ამიტომ ვფიქრობთ, რომ ჩვენ სავალდებულო კვოტა, ეს არის დროებითი ზომა, რასაც ხას უსმევთ, რომ უნდა იყოს დროებითი, არის აუცილებელი, რომ ქვეყანა მიიღოს იმისათვის, რომ მინიმუმ ის სამარცხენო მაჩვენებელი, რომელიც აქვს ქვეყანას ქალთა პოლიტიკური მონაწილეობის კუთხით, შეიცვალოს. ქალბატონო რუსთაველმა ხაზი გაუსვა სიდო კონვენციას და მე მგონი ნინომაც ეს არის ძალიან საინტერესო პროცესი გაეროში, სადაც მეც ვესწრებოდი ამ განხილვას, სადაც განიხილებოდა სახელმწიფო ანგარიში და ალტერნატიული ჩრდილოვანი ანგარიში და რის შემდეგაც გაერომ დადო დასკვნა, რომ 2016 წლამდე წესით უნდა მიეცათ ვადა 2018 წლამდე, მაგრამ 4 წელიწადში ერთხელ ხდება ამის ანგარიში, მაგრამ იმის გამო, რომ არის საგანგაშო ვითარება, გაერომ მისცა 2 წელი ვადა სახელმწიფოს და ეს ვადა ემთხვევა საპარლამენტო არჩევნების პერიოდს, რომ ქვეყანამ გამოასწოროს მდგომარეობა ამ კუთხით. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს არა მარტო ჩვენი, ასე ვთქვათ, მოთხოვნა და სურვილი არის, ეს არის სახელმწიფოს ვალდებულება. რაც შეეხება ნანა ყენიშვილის ინიციატივას, ძალიან კარგია, რომ მან შეიტანა ეს ინიციატივა. უბრალოდ მე მინდა ხაზი გაუსვა, რომ ჩვენი ინიციატივა ემიჯნება, ასე ვთქვათ, და ჩვენ არ მიგვიღია კონკრეტულად ჩვენ ორგანიზაციას ამაში მონაწილეობა და ზუსტად ვეწინააღმდეგებით იმას, და ჩვენ გვაქვს კვლევებიც განხორციელებული, ხო, და ვამბობთ, რომ წამახალისებელმა ზომამ არ იმუშავა და თუ ამდენი წელი არ იმუშავა ამ წამახალისებელ ზომამ, ესე იგი ეხლაც არ იმუშავებს და ეს არის ჩვენი პრინციპული მოთხოვნა 50% პროპორციულ სიებში, რაც გვაძლევს სულ 38 ქალს, რაც არ არის 30%-იც კი ფაქტიურად პარლამენტში და არც თუ ისე დიდი მოთხოვნაა, მე ესე ვფიქრობ. გასაგებია. ქალბატონ ნანა, ქალბატონ რუსუდან. ახლა წარმოვიდგინე, რომ კანონ პროექტს განვიხილავთ. ქალბატონ რუსუდან, აი უმრავლესობის და ხელისუფლების საპარლამენტო უმრავლესობის, ასევე მთავრობის დამოკიდებულება თქვენი იდეის მიმართ. თუ მე რამდენადაც ვიცი პირველი, ასე ვთქვათ, რეაქციების შესახებ შეგვიძლია უკვე მსჯელოთ, როგორია უმრავლესობის და ხელისუფლების თლიანად დამოკიდებულება თქვენი აზრით ზოგადად ამ იდეის მიმართ, ქალთა პოლიტიკური მონაწილეობის გაზრდის მიმართ და კონკრეტულად აი თქვენი საკანონმდებლო ინიციატივის მიმართ? ეს არის ალბათ საინტერესო. Ну, რიტორიკა რომ აშკარად შეცვლილია ამ ეს შემძლე მეც დავადასტურე, იმიტომ რომ ძალიან ხშირად გვიწევს საუბარი ჩვენს ეთერშიც ამასთან დაკავშირებით, ქალთა პოლიტიკურ მონაწილეობაზე, თუმცა თქვენ როგორ აფასებთ და როგორ გონიათ ამ კანონ პროექტის მომავალი, რამდენად დაეთანხმება ან არ დაეთანხმება მას უმრავლესობა? იცით, ძალიან რთული სათქმელია და ძალიან რთულ ვითარებაში ვიმყოფებით. ჩვენთვის როგორც ცნობილი არის, 13 ივლისს უნდა საპარლამენტო კომიტეტზე, იურიდიულ კომიტეტზე უნდა იყოს გადაწყვეტილი, რამდენად იქნება განხილული წინადადება, როგორც მოიხსენება საგანგებო სესიის ფორმატში მუშაობს ამჟამად პარლამენტი და შესაძლებელი იქნება თუ არა ამ სესიის ფორმატში იყოს განხილული თუ იქნება გადატანილი შემოდგომისთვის განხილვა. განხილვა რომ მოუწევს პარლამენტს, ეს უკვე ცხადია. იმ ვალდებულებებიდან გამომდინარე და რეალური მდგომარეობიდან, რომელშიდაც დღესდღეობით მოხდა ჩვენი საკანონმდებლო წინადადების და აგრეთვე ინიციატივის წყალობით. ეხლა რაც შეეხება დამოკიდებულებას, პირველ რიგში მინდა ძალიან დიდი კმაყოფილება გამოვთქვა იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს პრეზიდენტმა 2015 წელი ქალთა წლად გამოაცხადა. თავისთავად ეს ნიშნავს დამოკიდებულების შეცვლას და ხაზგასმას იმ პრობლემატიკისა, რომლის წინაშედაც ქვეყანა დგას. მინდა გამოვყო განსაკუთრებით ჩვენი მხარდამჭერი
ლობისტი, ასე ვთქვათ, რომლის ძალიან დიდი იმედი გვაქვს, იუსტიციის მინისტრი თეაწულუკიანი, რომელიც აშკარად და ღიად მხარს უჭერს დროებითი სპეციალური ღონისძიებების შემოღებას, ინიციატივას და კონკრეტულად ჩვენს ინიციატივას, რომელიც არის პრინციპულად თანასწორობისკენ მიმართული ინიციატივა და თანასწორობისკენ გადადგმული ნაბიჯი და იმედი გვაქვს, რომ შესაბამისად მას ექნება შესაბამისი განცხადებები და საზოგადოებისთვის ცხადი და ცნობილი გახდება. აგრეთვე მინდა ვთქვა, გენდერული თანასწორობის საბჭოს დამოკიდებულება, გენდერული თანასწორობის საბჭოს თავმჯდომარის მანანა კობახიძის, ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარის ეკა ბესელიასი, შესაძლებელია ამ დამოკიდებულების ხილვა სოციალურ ქსელებში გავრცელდა ესეთი ვიდეორგოლები 50-50-ზე, სადაც ისინი გამოთქვავენ თავის დადებით დამოკიდებულებას კონკრეტულად დროებით სპეციალურ ღონისძიებასთან დაკავშირებით, მაგრამ ამავე დროს პარლამენტარი მამაკაცები, რომელიც გამოთქვამენ თავის დადებით დამოკიდებულებას, მე ასევე მინდა გითხრათ, რომ აღნიშნო ძალიან ხაზგასმით, რომ გადაცემა 2030-ში საქართველოს ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა გამოთქვა თავისი დადებითი დამოკიდებულება დროებით სპეციალურ ღონისძიებასთან და ზომებთან დაკავშირებით. ოპოზიციაში არის განსხვავებული დამოკიდებულება, მაგრამ დროებით სპეციალურ ღონისძიებას პარტიები ემხრობიან, თუმცა აქ სადავო და სამჯელოა. მე ვფიქრობ ჩვენ არაერთხელ და ყოველ შემთხვევაში სუმცირე ერთხელ მაინც აუცილებლად ვისაუბრებთ ამ თემებზე დარწმუნებული. ანუ მე მინდა მათ შორის ოპოზიციურ არასაპარლამენტო პარტიებთანაც. დიახ, ანუ მე მინდა გამოვთქვა, რომ დამოკიდებულება, რომელიც ჩვენ წაგვახალისა, იმიტომ რომ ჩვენ მოხალისეობრივად ყოველ დღე და დილიდან გამთენიიდან ღამემდე გვემუშავამ საკითხთან დაკავშირებით მთელი წლის განმავლობაში გარკვეულწილად მოამწიფა საზოგადოებრივი აზრი, მაგრამ ჩვენ გვჭირდება ბიძგი და ეს ბიძგი ყველაზე მეტად არის საზოგადოება, ჩვენი საზოგადოება, რომელმაც მხარი უნდა დაგვიჭიროს და თქვენ მადლობას გიხდით იმისთვის, რომ მოგვეცით საშუალება, რომ მივმართოთ საზოგადოებას, დაგვიჭირეთ მხარი, რომ დროებითი სპეციალური ღონისძიებების შესახებ ჩვენი ინიციატივა 50-50-ზე პროპორციულ სიაში განხილული იყოს საქართველოს პარლამენტის მიერ. მე ყოველ შემთხვევაში პირობას გაძლევთ ნამდვილად, რომ ზოგადად ამ თემას ჩვენ არაერთხელ გავაშუქებთ და საერთოდ ყურადღებას ვაქცევთ დარჩება ნამდვილად ჩვენი ყურადღების მიღმა. ნინო, ძალიან ცოტა დრო დაგვჭირა, რამდენიმე წუთი, რომ შევაჯამოთ ჩვენი საუბარი და ასე ვთქვათ, თქვენ როგორ ფიქრობთ, რა გადაწყვეტილებას მიიღებს პარლამენტი? არის აქ რამდენიმე, ვთქვათ, ვარაუდი, რომ იქნება პრინციპული, იქნება შესაძლოა იყოს გადაწყვეტილება, რომელიც ასე ვთქვათ, ცოტა კომპრომისული ვარიანტი იქნება. პრინციპში არ განიხილება ვარიანტი, რომ არაფერი შეიცვლება, იმიტომ რომ თავად უმრავლესობის დამოკიდებულებაც აშკარად ჩანს, რომ ძალიან ექცევა ამ საკითხს ყურადღება. თქვენ რას ფიქრობთ, რას ელოდებით? ძალიან მიხარია თქვენ, რომ აღნიშნეთ, რომ პრინციპში გადაწყვეტილება იქნება მიღებული. ჩვენ ესე ასე ვფიქრობ, ეს ჩემს სუბიექტური ვარაუდია. კი ბატონო, ჩვენ ესე დამაჯერებლად არ შეგვიძლია ვთქვათ, იმიტომ რომ ჯერჯერობით გაცხადებული პოზიცია ძალიან ცოტა ადამიანს აქვს, თუნდაც ხელისუფლების ან ვთქვათ მართველი კოალიციის მხრიდან. ჩვენ ყოველ შემთხვევაში იმის იმედი ნამდვილად გვაქვს, რომ ეს კანონმდებლობა, ჩვენი წინადადება იქნება განხილული. ვიცით, რომ ყოველ შემთხვევაში კონკრეტული ადამიანები, ინდივიდები ყველა პარტიაში თითქმის მოიძებნება, რომლებიც მხარს დაუჭერენ, თუმცა ნამდვილად ვერ ვიტყვი იმას, რომ შეიძლება ეს კანონმდებლობა იქნას მიღებული, ეს კანონმდებლობაში ეს ცვლილება. ჩვენ ასევე მოგვისმენია ვთქვათ ხელისუფლების მხრიდან, რომ შეიძლება ეს იქნას განხილული ზოგადად საარჩევნო რეფორმის კონტექსტში, დიახ, რომელსაც ისინი აპირებენ შემოდგომაზე. ვნახოთ, თუმცა ძალიან ხმამაღლა ასევე მინდა განაცხადო ის, რომ ძალიან ახლოს არის საპარლამენტო არჩევნები, სულ რაღაც ერთი წელი დარჩა და თუ იქნება ეს გადაწყვეტილება და იმედია იქნება მიღებული, პარტიებს ჭირდებათ დრო იმისთვის, რომ თუნდაც მოამზადონ ქალები, მოახდინონ ქალების რეკრუტირება. ამიტომ ჩვენ პირიქით ვთხოვთ ხელისუფლებას, მართლ კოალიცია იქნება თუ ოპოზიციური პარტიები, რომ დროულად მიიღონ რაიმე სახის გადაწყვეტილება. რაც შეეხება ჩვენი წინადადების 50-50-ზე, ხშირად მოგვისმენია ასევე არგუმენტი, რომ შეიძლება მივიღოთ, მაგრამ ეს არ იქნება 50
50% ვინაიდან არ ყავს თქვათ რესურსი თუ ასე შემდეგ. მე კიდევ ერთხელ ვიტყვი ჩვენი სამუშაო ჯგუფის სახელით, რომ თუ მათ უნდათ რომ რეალური თანასწორობა უზრუნველყონ, სწორედ ამ წინადადებას უნდა დაუჭირონ მხარი, ვინაიდან ნამდვილად ყველა პარტიაში მოიძებნება ისეთი ადამიანი, რომელიც არის კომპეტენტურიც და ნამდვილად შეიძლება თქვათ სიის ქალები ნახევრად ქალებით დაკომპლექტება. და ერთ დავამატებ, ზოგადად ჩვენ ფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია საარჩევნო სისტემის ცვლილება. ჩვენ ამიტომაც არ შევეხეთ მაჟორიტარულ სისტემას, იმიტომ რომ მოვიაზრებთ, რომ ჩვენი ხელისუფლება გაატარებს საარჩევნო სისტემას და შემდეგ, რა თქმა უნდა, ჩვენ უკვე ახალ საარჩევნო სისტემასაც მოვარგებთ ჩვენს წინადადებას, რომელიც იქნება შესაბამისი და აუცილებლად გათვალისწინებული იქნება პარტიის რესურსები. ამიტომ გვინდა, რომ ნამდვილად ეს ორივე განხორციელდეს, საარჩევნო სისტემაც და, რა თქმა უნდა, გენდერული კვოტაც იქნას შეტანილი საარჩევნო სისტემაში. გასაგებია, ქალბატონ ელენეს და ქალბატონ ნინოს მინდა თითო წუთი დაუთმო მიმართვის სახით, ასე ვთქვათ, რას ეთყოდით თქვენ საზოგადოებას პირველ რიგში, ალბათ, და დავასრულოთ, ორი წუთი დაგვრჩა ფაქტიურად. ქალბატონ ელენე. დიახ, ან საზოგადოებას ვიტყოდი, რომ ჩვენი ინიციატივა არის გათვლილი საზოგადოებისთვის და საზოგადოების კეთილდღეობისთვის და ამიტომ საზოგადოებამ მხარი ნამდვილად უნდა დაუჭიროს ამ ინიციატივას, იმიტომ რომ ქალთა პოლიტიკაში მოსვლა, უფრო მეტი ქალის პოლიტიკაში ხილვა მოგვიტანს უფრო მეტ შედეგს ყველა დონეზე, მათ შორის ეკონომიკურ, სოციალურ და პოლიტიკურ პროცესებში. რაც შეეხება პოლიტიკოსებს, მათ მიმართავდით, რომ მაინც მიიღებენ ამ კვოტებს, ადრე თუ გვიან, და ჯობია დღეს მიიღონ ეს კვოტები და არ გადაწიონ, ასე ვთქვათ, იქ და მოუწოდებთ, რომ ეს ინიციატივა, ასე ვთქვათ, იყოს ატაცებული და რაც უფრო მეტი ჩემპიონი გვეყოლება ამ საკითხში, გადაწყვეტილების მიღები, მით უფრო, ასე ვთქვათ, კარგი შედეგი ექნება მათ მუშაობას, მათ და მათ იმიჯს საზოგადოების თვალში. დიახ, ქალბატონ ნინო, თქვენ რას გეტყვით, რატომ უნდა დაუჭიროს მხარი უმრავლესობამ პარლამენტმა ამ ინიციატივას? დიახ, უბრალოდ მივიტყოდი, რომ მე ძალიან ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, იმიტომ რომ ჩვენ ყველა შეხვედრაზე გამოიკვეთა, რომ ხარდამჭერები უფრო მეტი ყავს, მე ვფიქრობ, ამ წინადადებას შეიძლება 50% ზუსტად არა, მაგრამ ზოგადად თანასწორობის იდეას და 50%-ით თანასწორობისკენ გადადგმული პირველი ნაბიჯია, რომელიც არ მოგვიტანს პარლამენტის 50%-ს, მაგრამ დავუახლოვდებით, როგორც უკვე ელენე მაღნიშნა, საშუალო მაჩვენებელს, რომელსაც ჩამორჩებით და ძალიან სავალალო მდგომარეობა გვაქვს ამხრივ. მე ვიტყოდი, რომ წლევანდელი წელი, 2015 წელი, ქალთა წლად გამოცხადებული წელი არის ნამდვილად ისტორიული შანსი დღეს პარლამენტისთვის, რომ ეს ნაბიჯი გადადგას და მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან დიდ ცვლილება, დიდ პოზიტივად, ასე ვთქვათ, ჩაიწერება ამ პარლამენტის მუშაობაში, თუ მათი აქტიურობით პირველ რიგში ალბათ საარჩევნო სისტემა შეიცვლება. ამაზეც ვიტყვი იმას, რომ იწინადადება, რომელიც ჩვენ შევთავაზეთ არასამთავრობო ორგანიზაციებმა, პარლამენტს ასევე მოიაზრებს გენდერულ ჭრილს, იმიტომ რომ დღევანდელი მაჟორიტარული სისტემა სრულად არასახარბიელო სურათს ქმნის გენდერული თვალსაზრისითაც, ის შეთავაზებული სისტემა უკეთესია, რასაკვირველია, გენდერული წარმომადგენლობის კუთხითაც, პირველ რიგში საარჩევნო რეფორმაც ასევე მნიშვნელოვანია, რომელიც ძალიან დიდ ცვლილებებს მოიტანს, და გენდერული კვოტაც, რომელიც მოიტანს მეცამართლიანობას, მეთანასწორობას პარლამენტში, თვითმმართველობის ორგანოებში და უფრო მეტად გენდერულად სენსიტიურ გახდის ზოგადად ქართულ კანონმდებლობას, რომელსაც ეს ძალიან აკლია. გასაგებია. თუ გსურთ, სულ რამდენიმე წამი დაგვრჩა, შეგვიძლია კომენტარის საშუალება მოგცეთ. მე ძალიან მიხარია, რომ დღევანდელ დღეს სწორედ კანონპროექტის შესაძლო განხილვის წინ მეორე არხმა მოგცა ეს საშუალება ჩვენ, რომ გაგვეცხადებინა ის პრობლემები და პრობლემის გადაჭრის შესაძლო გზები, რომელიც ჩვენი თვალთახედვით მოქცეული არის სწორედ იმაში, რომ მეტი ქალი პოლიტიკაში გადაწყვეტილების მიმღებ დონეზე, გაცილებით მეტი კეთილდღეობა და სოციალური სამართლიანობა, რაც საბოლოო შედეგი საზოგადოებაზე აისახება. ამიტომ დიდი მადლობა საზოგადოებრივ მაუწყებელს იმისთვის, რომ მან გენდერული თანასწორობის შესახებ სამოქმედო გეგმის ფარგლებში შეასრულა თავისი მოვალეობა და მოგცა დაგვითმო ეთერი დღევანდელი დღისთვის, და განსაკუთრებით დიდი მადლობა მეორე არხს და თქვენ, ბატონო ზიადრო, ამ მოგვეცით საშუალება, რომ გვესაუბრეთ. დიდი მადლობა თქვენ ძალიან კომპეტენტური და საინტერესო საუბრისთვის და მნიშვნელოვან თემაზე საუბრისთვის. დიახ, ნინო. უბრალოდ მინდა დავამატო, ეს ალბათ უფრო
პოლიტიკოსებისთვის, რომ ბოლოკლებებმა ნამდვილად აჩვენა, რომ საზოგადოება მზად არის ამ ცვლილებებისთვის, საზოგადოება სურს გენდერული თანასწორობა და დაახლოებით 70% მხარს უჭერს იმას, რომ პარლამენტში 30% მაინც იყოს წარმოდგენილი ქალი. ეს თუ გაამყარებს იმას, რომ საზოგადოება ნამდვილად მზად არის ამისთვის და ეხლა მათი ჯერია. აბსოლუტურად გეთანხმებით, ჩემი პროპოზიციაში პრაქტიკა საშუალებას მაძლევს განწყობების შესახებ ელემენტარული წარმოდგენა მქონდეს და პრინციპში პოლიტიკური სპექტრის ძალიან დიდი ნაწილიც ამ საკითხში რომ საჭიროა ცვლილება ეთანხმება ჩემი აზრით. მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის, ძალიან საინტერესო თემაზე საუბრისთვის, ძალიან არგუმენტირებული მსჯელობისთვის. ქალტონი რუსუდან კერვალიშვილი, ქალტონი ელენა რუსეცკია, ქალტონი ნინო დოლიძე, ქალტონი ნინო ჭანაშია იყვნენ ჩვენი გადაცემის მეორე ბლოკის სტუმრები. არგუმენტების დრო დღეს ამით გემშვიდობებათ. გადაცემის ბოლოს მადლობას უხდი ტელემაყურებელს ყურადღებისთვის. შეხვდებით ერთმანეთს პარასკევს 21:00 და 30 წუთზე. კარგად ბრძანდებოდეთ.